მოგესალმებით ყველას. მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღე და საღამო გამოვიდა, რადგან ბევრი კვირა ვემზადებოდით. რამოდენიმე თვე ვემზადებოდით ამ ყველაფრისთვის. ჩვენ გქონდა ძალიან დიდი ხელშეწყობა ერთი მხრივ პირველ რიგში გამოყოფ რა თქმა უნდა საქართველოს საპატრიარქოს, რომელმაც თავის ფინანსური დახმარება გაგვიწია და გამოგვიყო ბიუჯეტი ყოველთვიურად. პირველადი თანხები რაც იქნება ამირიდან ამ სკოლისთვის საჭირო, ეს არის უშუალოდ საპატრიარქოს მხრიდან გამოყოფილი თანხები. რისთვისაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი მადლობას ვუხდით საქართველოს ეკლესიის ადმინისტრაციას. აუცილებლად უნდა გამოვყო და მადლობა გადაუხადო ჩვენი ეკლესიის წინამძღვარს, რომელიც იმთავითვე პირველივე წუთებში დაგვეთანხმა და სიამოვნებით და სიხარულით დაგვიდგა გვერდით და ეს უზარმაზარი სივრცე რაც არის ახლა ეს ამხელა სივრცე და ფუფუნება ყველა ეკლესიას არ გააჩნია, როგორც ადვილად მიხვდებით და აგერ მამა არჩილი გვესწრება და დაგვეთანხმება. ადამიანი, რომელსაც ძალიან ბევრი ტაძარი უნახავს საქართველოში. ჩვენთვის ძალიან დიდი დახმარება გაწია ერთმა ადამიანმა, რომელმაც ითხოვა, რომ ის სახელ და გვარი არ დაგვეფიქსირებინა დღევანდელი დღისთვის, არადა ეს ყველაფერი, რასაც თქვენ ხედავთ, ეს კამერა იქნება, თუ ეს მიკროფონი, თუ ეს კამები, ძირითადად იმ კაცის დაფინანსებულია. და ვიცი, რომ ყველაფერს ხედავს და ნახავს, როცა იქნება ამის საშუალება და მინდა კიდევ ერთხელ გადაუხადო მადლობა. მინდა მადლობა გადაუხადო ყველას, ჩვენი ტაძრის მსახურებს, მაგალითად ბატონ ცოტნე დვალს, რომელიც ტექნიკური სამსახურის მენეჯერია ჩვენი პროექტის. უნდა გამოვყო თეონა კირკიტაძე, რომელიც შესაბამის სამსახურს ხელმძღვანელობს. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა შეუძლებელი იქნებოდა ადამიანების გვერდით დგომის გარეშე და ზოგადად ალბათ ყველანი ვთანხმდებით იმაზე, რომ ყველაფერი რაც ხდება დედამიწაზე და რაც ხდება საეკლესიო სივრცეში აუცილებლად ადამიანთა საზოგადოების ერთობით ხდება და მადლობა ღმერთს ერთი მხრივ იყო და გვაქვს კურთხევა ეკლესიისგან, როგორც ადგილობრივი სამრევლოს წინამძღვრისგან, ისე ზოგადად ქართული ეკლესიისგან ამ ყველაფრისთვის და მეორე მხრივ მადლობა ყველას, ვინც გვერდში გვიდგას და დაგვიდგება. ჩვენი მიზანი არ არის ერთჯერადი. ჩვენ არ გვინდა რომ ერთ და ორ კვირაში ეს ყველაფერი დამთავრდეს, სადღაც ჩვენ ოცნებებში მივდივართ რამოდენიმე წელი, სანამ ურთიერთობა არ მოგვეძდება ერთმანეთთან, სანამ ერთმანეთი არ მოგვეძდება, არ დავიღლებით ერთმანეთით. სასაუბრო, სალაპარაკო და სასწავლი ძალიან ბევრია. მადლობა ღმერთს, ჩვენ გვაქვს საშუალება რომ გქონდეს შეხება და ურთიერთობა გამორჩეულ პროფესორებთან, მათ შორის დღევანდელ სტუმართან, რომელსაც ცოტა მოგვიანებით წარმოგიდგენთ. იქამდე უნდა თქვა, რომ ჩვენ გვაქვს საშუალება და პატივი გვყავდეს და გვერდით გვედგეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორების გამორჩეული ნაწილი, მათ შორის აგერ თქვენს ზურგს უკან ზის ახლა ადამიანი, რომელიც არჩანს და საქართველოს ისტორიის სპეციალისტია და არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი. სხვა პროფესორებთანაც გვაქვს შეხება და მათთან საუბრის შემდეგ გვაქვს იმედი და მოლოდინი, რომ ისინი ჩვენ გვერდით იქნებიან. გვაქვს ურთიერთობა სასულიერო აკადემიის და სემინარიის რამოდენიმე პროფესორთან, რომელიც ასევე თანახმა იქნება, რომ ჩვენთან ითანამშრომლოს. თემები იქნება დამოკიდებული მთლიანად თქვენზე, რასაც თქვენ მოითხოვთ, რაც იქნება აქტუალური და მნიშვნელოვანი, იმაზე ვისაუბრებთ. ჩვენი საღამოები დაახლოებით 1 საათს გასტანს, უბრალოდ 1 საათს გასტანს მონოლოგის ნაწილი, რომელსაც პროფესორი იქნება თუ უბრალოდ ლექტორი წაიყვანს და მეორე ნაწილი იქნება დამოკიდებული თქვენზე, თქვენს კითხვებზე, თქვენთვის მნიშვნელოვან საკითხებზე. ეს ყველაფერი ვფიქრობ ძალიან საინტერესო ხასიათს მიიღებს. უკვე საინტერესო ხასიათი აქვს მიღებული ჩემთვის, რადგან ამხელა გამოხმაურება არის თქვენი მხრიდან ძალიან დიდია საზოგადოება, რომელიც ესწრებით. ჩვენ ძალიან გვახარებს ეს, ძალიან გვაიმედებს, რომ ჩვენი წამოწყება, რასაც ახლა თქვენ ხედავთ და რასაც ახლა ყველანი რისი მომსწრეებიც ახლა ჩვენ ყველანი ვართ, არის ომხრივად საინტერესო. რაც შეეხება უშუალოდ დღევანდელ ჩვენ სტუმარს და ჩვენს დღევანდელ ლექტორს, მე მინდა ძალიან დიდი სიხარულით და ძალიან დიდი პატივისცემით წარმოგიდგინოთ ადამიანი, რომელიც მიუხედავად თავისი არც ისე დიდი ასაკისა, ღმერთმაც და ადამიანმაც გამოარჩია თავის საუკეთესო თვისებების გამო, ის ერთდროულად არის წარმატებული თავის სამეცნიერო მუშაობაში, თავის საეკლესიო მოღვაწეობაში. ღვთის მადლით რამოდენიმე წლის წინ დაადგინეს ისეთი მნიშვნელოვანი და გამორჩეული ტაძრის წინამძღვრად, რომელიც არის
ოდითგანვე ცნობილი როგორც თბილისის ერთ-ერთი გამორჩეული და საკათალიკოსო ტაძარი, შემიძლია თამამად თქვა, რომ თბილისის იდენტობასთან აუცილებლად ასოცირდება ანჩისხატის ტაძარი, რომლის წინამძღვარიც ამ რამოდენიმე წლის წინ გახდა დეკანოზი არჩილ ხაჩიძე, რომელიც ამავდროულად არის თბილისის სასულიერო აკადემიის ლექტორი. რო არ მოგატყუოთ, დამავიწყდა მეკითხა საერთოდ აკადემიაში არსებობს თუ არა პროფესორის თანამდებობა, მაგრამ თუ არსებობს და ოდესმე იარსებებს, აუცილებლად გამორჩეული პროფესორი იქნება მამა არჩილი და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის, რომ ეს ადამიანი ძალიან დიდი გამოცდილების და ცოდნის მქონე ადამიანი დაგვიდგა გვერდით, არ დაიზარა მიუხედავად ყველაფრისა, მიუხედავად იმისა, რომ ამ ხელა საქმე აქ ერთი მხრივ ტაძარში, მეორე მხრივ სასულიერო აკადემიაში, მესამე მხრივ 6 შვილის მამაა და არაჩვეულებრივი მეუღლეა. საუკეთესო ადამიანი ზოგადად ყველანი კაითვისებით გამოირჩევა ჩვენთვის და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ გახსნის დღე ესეთი გამორჩეული სასულიერო ვარსკვლავით დაგვეწყო და მადლობას მოვახსენებ მამა არჩილს სტუმრობისთვის და რა თქმა უნდა ახლა გადავცემთ სიტყვას, რომელიც წაიკითხავს ლექციას ზოგადად, როგორც უკვე მოგახსენეთ, წმინდა წერილის შედგენილობის შესახებ. ძალიან ბევრი იქნება სასაუბრო წმინდა წერილზე, მაგრამ დღეს ალბათ ზოგადად ვისაუბრებთ, რომ უფრო მომავლისთვის საინტერესო თემები ერთად მოვიფიქროთ და ერთად გამოვხატოთ მომავლისთვის. მობრძანდი, მამაო. მოგესალმებით ძვირფასებო. მოგესალმებით. ძალიან სასიამოვნოა ყოველთვის შეხვედრა ადამიანისა ადამიანთან ამ ცხოვრებაში და მით უმეტეს, როდესაც ადამიანები ერთმანეთს ხვდებით ეკლესიაში და როდესაც ადამიანები ხვდებით რაღაცა კარგის მიზეზით, ღვთის სიტყვის შემეცნების მიზეზით, სივრცეში, რომელიც ჩვენთვის იქნა ასე განჩინებული, პატივია ნამდვილად ჩემი ყოფნა და თქვენთან ყოფნაც არის პატივი და პასუხისგებლობა და მეც მინდა პირველ რიგში მადლობა უთხრა ყველა იმ ადამიანს, ვისი დახმარებითაც საქართველოს ეკლესიის ადმინისტრაცია იქნება, საქართველოს პატრიარქის მოსაყდრე და წმინდა სინოდი და თანამშრომლები საპატრიარქოსი, ვის ინიციატივითაც გაკეთდა საერთოდ მსგავსი პროექტები არა მარტო ამ ტაძარში, არამედ მთელ მცხეთა თბილისში და საქართველოს სხვადასხვა ეპარქიაში და საქართველოს ფარგლებს გარეთაც, სადაც საქართველოს ეკლესიის ეპარქიებია თანდათანობით ღვთისმადლით მოძლიერდება ეს მოძრაობა. ჩემთვის ძალიან ძვირფასია ეს ტაძარი, იმიტომ რომ მე თვითონ სტუდენტი ვიყავი, როდესაც ეს ტაძარი ჯერ არ იყო აშენებული და ბლოკი და ქვა მოგქონდა აქ და ერთი-ორჯერ მომიწია აქ სამჯერ მუშაობამ და რაღაცნაირად იქ სადაც ერთი ნერგი დაგირგავს, ის სადაც ორი ქვა დაგიდია, სხვანაირად გახსენებს თავს ყოველთვის. და ჩემთვის ძვირფასია ეს ტაძარი, იმიტომ რომ მისი წინამძღვარი თავად იყო ჩემი პედაგოგი მამა მიქაელი და ჩემთვის ძალიან საპატივცემულო ადამიანია, რომელიც 10 წლეულების განმავლობაში ერთგულად ემსახურება საქართველოს ეკლესიას. ყველა ის სასულიერო პირი, რომელიც აქ მსახურობს და თავად მამა გიორგი, რომელმაც დამდო პატივი და ისე წარმადგინა, რომ წინასწარ დამადო ვალი, ჩემთვის ძალიან საყვარელი და ძვირფასი მეგობარია, ჩვენ ერთად ერთ დროს სწავლობდით, ერთი კურსის დაშორებით და ფაქტობრივად მთელი სტუდენტობა და მთელი ღვთისმსახურებაც გავატარეთ რაღაცნაირად გვერდ-გვერდ და ერთად ავიდგით ფეხი, რო იტყვიან აი იმ სარბიელზე, რაც ჩვენი დედა ეკლესიის და ჩვენი ქრისტიანული ერთობის მსახურება არის. დღევანდელი ლექცია, როგორც თქვა მამა გიორგიმ, არის გახსნითი და მე მინდა რომ პირველ რიგში აი აქაურობას ამ სივრცეს, რომელსაც შემეცნების ტაძარი დაერქვა ამ წრეს თუ როგორც იქნება, სრულად გაემართლებინოს თავისი სახელი. ვისურვებ მთელი გულით, ამას ვისურვებ აქაც და ყველგან. ჩემთვის სასიამოვნოა ის, რომ ამდენი ადამიანი გამოეხმაურა შეკრებას.
საერთოდ სიტყვა შეკრება ვიცით ჩვენ რომ ნიშნავს ეკლესიას. ეკლეო ბერძნული სიტყვაა და ქართულად ნიშნავს ვეძახი, მოვუხმობ, ვკრებ. ანუ ეს არის იმ ხალხის კრებული, რომელიც დაძახებულს გამოეხმაურა. ზარი რომ ირეკება მსახურების დასაწყისში და სხვა შორის ძველი წესი იყო, რომ ცოტა უფრო ადრე ირეკებოდა ხოლმე. ჯერ ზარი დაირეკებოდა, მერე ცოტა დრო გავიდოდა და მერე მსახურებას იწყებდნენ. იმიტომ რომ ესე იგი გეძახიან, მიდიხარ და მერე ვიკრიბებით და ესე იგი ვიწყებთ მსახურებას. ანუ ეს არის ყოველთვის ნებაყოფლობით შეკრებილი ადამიანების ერთობა. და როდესაც მსგავსი ნებაყოფლობითი და სურვილით შეკრებილი ერთობა არის, ბუნებრივია, რომ ჩემთვისაც განსაკუთრებით სასიამოვნოა და დამატებითი პასუხისგებლობაა, იმიტომ რომ ყოფილა შემთხვევა გვესმის მით უმეტეს ვინც პედაგოგი ვარ და ვიცი რომ აქ რამოდენიმე პედაგოგი არის აუდიტორიაში, ან ვისაც ქონია მსგავსი გამოცდილება და გიწევს ზოგჯერ ჩაატარო ისეთი გაკვეთილი, ისეთი ლექცია, სადაც გეგმიურია, მაგრამ ნახევარს შეიძლება საერთოდ არ ხიბლავდეს რაღაც. არ უნდოდეს ეს საგანიან რაღაცა ესეთი. მსმენელს, მაგრამ ამ დროს, როდესაც ადამიანი თვითონ არის რაღაცით დაინტერესებული, იგი რო იყვიან ათმაგად იჟღინთავს და კრებს ყოველ სიტყვას, რომელიც იმ დროს შეიძლება იყოს გაჟღერებული, იგი სულ გონებას ადევნებს ძალიან ცოცხლად აზრის მდინარებას და ადამიანი ახერხებს იმას, რომ თვითონაც ხშირად აბსოლუტურად ახალი მიმართულება გააჩინოს ხოლმე თავისი ლოგიკურად დასმული კითხვებით და ხშირად აბსოლუტურად ახლებურად დაინახოს რაღაცა მოვლენა. ან შეიძლება საერთოდ თეორიაც კი რაღაცის შესახებ. იმიტომ რომ არ არსებობს ის რომ რაღაცა დაიწყო და დამთავრდა, სანამ ცოცხლები ვართ, ჩვენ ყოველთვის ახალ სიღრმეებს გვიცხადებს ღმერთი და ამისათვის მოგვცა გონება ადამიანს საოცარი გული, თვალი და გზნობის ორგანოები გააჩნია. ამიტომაც ჩვენ ეკლესია ვართ ამ შემთხვევაშიც აქ, ეკლესიის სივრცეში, ეკლესიაში გაერთიანებული ადამიანები, ვისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია წმინდა წერილი და დღევანდელი შეხვედრის თემაც ძალიან კარგადაა ჩემი აზრით შერჩეული, რომ წმინდა წერილის რაობა. ზოგადად რა არის წმინდა წერილი და დღევანდელი შეხვედრაც რა არის იცით ჩემთვისაც ცოტა ესეთია, გაცნობითი, გასაგებია. მამა გიორგიმ როგორც განმისაზღვრა, ეს შეიძლება ესე რაღაცა პერიოდულობით განმეორდეს ხოლმე ჩვენი შეხვედრები, ღმერთმა ქნას რომ ჩემთვისაც ესეთი იყოს ნაყოფიერი, რომ ვიცოდე რომ რაღაც ძალიან კარგი გავაკეთე, თქვენთვისაც ბევრი შემძენი იყოს და ჩვენი მსმენელისათვის და საჭირო იქნება, რა თქმა უნდა, რომ ბევრ დეტალზე ვისაუბროთ თავის დროზე. მაგრამ პირველი შეხვედრა იქნება ძალიან ზოგადი, მხოლოდ მონახაზი თუ როგორ ვუყურებთ საერთოდ, რად მიგვაჩნია წმინდა წერილი და რა არის ჩვენ ცხოვრებაში, რა ადგილი უკავია, ან უნდა ეკავოს წმინდა წერილსა და მის გაგებას. მით უმეტეს რომ ეკლესია წეღან მამაოსთან მე მგონი ვიდრე ჩაირთვებოდა ეს აპარატურაც, როცა წესრიგდებოდით, მამამ ახსენა რომ ჩვენ ოჯახი ვართ. და ჩემი პირადი დამოკიდებულებაა ეს, ვერავის თავს ვერ მოვახვევ, მაგრამ რამდენად დიდი რამაა ეკლესიაც და ოჯახიც. ორივეს მხოლოდ ერთი სეხნია გააჩნია, ხშირად გვიკიჟინებენ ხოლმე, ხომ, რომ რას ჩააცივდით, რატოა თქვენთვის ასეთი მნიშვნელოვანი ეს ოჯახის თემა, ოჯახის ინსტიტუტი. ძალიან კარგად მესმის, რომ დღეს ისეთი დროა, როდესაც ბევრი რამის გადააზრება ხდება თანამედროვე პირობებში, თუნდაც ურბანულ პირობებში, ქალაქურ პირობებში, როგორ ცხოვრობს ოჯახი, თუნდაც სოციალურად როგორ შეიცვალა, ჯანდაცვა როგორ შეიცვალა, ძალიან ბევრი რამ როგორ შეიცვალა, სიცოცხლის ხანგრძლივობა როგორ შეიცვალა, ეს ცვლის ოჯახის შესახებ იმ წარმოდგენებს, რომლებიც თაობების განმავლობაში და საუკუნეების განმავლობაში იყო ჩამოყალიბებული, მაგრამ ამის მიუხედავად არსებობს რაღაცა ოჯახში, რაც უცვლელია და არსებობს ის რაღაცა, რის გამოც მხოლოდ ოჯახია ეკლესიის სეხნია. ოჯახში ხედავს ეკლესია თავის თავს. ახლა ვის რაგონია ეკლესია და ვის რაგონია ოჯახი, ჩვენ ამას ძნელად გავარკვევთ. ადამიანებს ბევრი შეიძლება კონდეთ წარმოდგენა, მაგრამ ქრისტიანულად მხოლოდ ოჯახს ქვია ეკლესია და ამას პავლე მოციქული ასწავლის, ყოველ ჯვრის წერის დროს ვკითხულობთ ამას, სასულიერო პირები, ოჯახი იწოდება მცირე ეკლესიად და ეკლესია იწოდება დიდ ოჯახად. და
როგორც ერთგან გვინდა ხოლმე რომ იყოს კეთილმსახურება, ზრუნვა, სიწმინდე, წესრიგი, ასე უნდა გვინდოდეს მეორეგან და როგორც მეორეგან გვინდა იყოს გატანა, ზრუნვა, სიყვარული, ერთგულება და ამ შემდეგ ასე უნდა იყოს პირველგან და აქ რომელია პირველი და რომელი მეორე მართლა ძნელი გასარჩევია უკვე. ამიტომაც ეს განსაკუთრებით ფაქის დამოკიდებულებას მოითხოვს, რომ ჩვენ არ დავარღვიოთ ის ოქროს შუალედი, რომელსაც თავად წმინდა წერილი გვასწავლის, რადგანაც წმინდა წერილი ერთის მხრივ ეს არის სიყვარულით დაწერილი წიგნი, იმიტომ რომ სწორედ წმინდა წერილიდან ვიგებთ ჩვენ, რომ ეს მოგვეცა ჩვენ თურმე ადამიანებს უფლება ღმერთისათვის მამა გვეწოდებინა. ვიცით ჩვენ ხომ შეიძლება არ მოეცა ღმერთს ამისი უფლება ჩვენთვის. და ჩვენ გქონოდა მხოლოდ იმის საშუალება, რომ მისთვის გვეწოდებინა შენ სამართლიანო, შენ ერთადერთო, შენ ყოვლისმცოდნევ, შენ ყოვლად ძლიერო და ამ შემდეგ, რასაც რა თქმა უნდა, წოდებთ კიდეც, ვიხსენიებთ კიდეც საკითხავებში თქვენ ყური გაქვთ ალბათ შეჩვეული უკვე ტაძარში, რამდენი ეპითეტით შეიძლება ვამკობდეთ ჩვენს შემოქმედს. მაგრამ ამ ყველაფრის გარდა ჩვენ მოგვეცა განსაკუთრებული სტატუსით მისი მოხსენიების უფლება და საშუალება. მამაო ჩვენო. და ჩვენ შეგვიძლია მას უწოდოთ მამა. და პლუს მანაც ჩვენ გვიწოდა რომ თქვენ ხართ ჩემი შვილები, თქვენ ხართ ჩემი მეგობრები, თქვენ ხართ ჩემი ახლობლები. ამიტომაც ეს ერთის მხრივ გულისხმობს აი ამ პირად არ მოვერიდები ამ სიტყვას, შეიძლება ითქვას ინტიმურ, განსაკუთრებით ახლობლურ ურთიერთობას შემოქმედსა და ადამიანს შორის, ძალიან დიდ შინაურობას, ძალიან დიდ ახლობლობას და მეორეს მხრივ გულისხმობს იმას, რომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა იქნეს ეს ბალანსი დარღვეული და დავიწყებული, მეორეს მხრივ გულისხმობს იმას, რომ ბიბლია არის თავისი შინაარსით წმინდა გარდამოცემის უმნიშვნელოვანესი და უდიდესი ნაწილი და მასში ხშირ შემთხვევაში იურიდიული სიზუსტით არის გაწერილი სხვადასხვა წესები და განჩინებები, რაც უნდა დაიცვას მორწმუნე ადამიანი. ახლა ამაზე დავიწყოთ საუბარი, რა არის წმინდა გარდამოცემა? მე ვთქვი, რომ ბიბლია თურმე მთლიანად არ შეადგენს ყველაფერს. ამასაც ძალიან მოკლედ ვიტყვით დღეს, სხვა დროს შეიძლება ეს თემაც ცალკე გავავრცოთ. ჩვენ ვამბობთ, რომ რაღაცა გვწამს. ჩვენი ყოველი ღვთისმსახურების დროს, დილის ლოცვების დროს, როცა მოვინათლეთ, ვამბობთ რაღაცა სიმბოლოს სარწმუნოებისას, რომელსაც მოკლედ უწოდებთ ხოლმე წამს და ეს წამსაც მისი პირველი სიტყვიდან გამომდინარე და სიტყვა წამს თავისთავად არ ნიშნავს მხოლოდ რაღაცა ვიცი. რადგანაც რაღაცის ცოდნა ხშირ შემთხვევაში კი არა, თითქმის ყოველთვის არ ნიშნავს და არ ითხოვს ჩემგან რაღაცისადმი ჩემი მორალური თუ სულიერი თუ სხვაგვარი პოზიციის დაფიქსირებას. პირობითად მე ვიცი, რომ აქედან რომ გადავკვეთო კიდევ ერთი ქუჩა, აღმოჩნდები პირობითად ვაჟა-ფშაველას გამზირზე, ყაზბეგის გამზირზე, ან მუცუბიძეზე, ან რომელიმე თუ კანდელაკზე და ამ შემდეგ არა აქვს ამას მნიშვნელობა. ანუ მე ეს ძალიან კარგად ვიცი. დარწმუნებული ვარ უეჭველად, რომ ეს ასეა. ამ ეტაპზე ამ ქუჩებს ეს სახელები ქვია, აქედან შემიძლია 5 წუთში აქ მივიდე ფეხით, 10 წუთში აქ მივიდე ფეხით. ანუ ეს არის ცოდნა, რომელსაც არანაირი დაეჭვება არ შეეპარება. მე ვიცი, რომ პირობითად გუშინ რომელიღაცა ადამიანმა ოქროს მედალი მოიპოვა ოლიმპიადაზე, ერთმა წარმატება მისცეს. ცოდნა, რომელსაც წყალი არ გაუვა. მაგრამ ეს ჩემგან არანაირ პასუხს არ მოითხოვს. მე არანაირი პასუხი არ უნდა გავცე იმას, ვიღაცამ ოქროს მედალი მოიპოვა თუ არა. ამ ქუჩის შემდგომ ის ქუჩა არის თუ არა, რაც წყალგაუვალი ცოდნაა. ეს არის ცოდნა, რომელიც ნამდვილად ცოდნაა, მაგრამ იმის იქით არაფერი არ ხდება. მე ეს ასე იქნება, მე ვიარსებებ თუ არა საერთოდ იმის დამოუკიდებლად. მაგრამ სიტყვა წამს უკვე არ ნიშნავს მხოლოდ იმას, რომ მე ეს ნამდვილად ასე ვიცი. მე ვიცი, რომ თქვა დღეს ვალუტის კურსი ესეთი და ესეთია. ან არა, სიტყვა წამს იმ წუთასვე გულისხმობს შენი პოზიციის განსაზღვრასაც.
შენს თანამონაწილეობასაც და შენს ჩართულობასაც რაღაცა სწავლებისადმი, რაღაცა პოზიციისადმი, რაღაცა ქმნილებისადმი. იმედია რომ მიმიხვდით. ანუ რაღაცა თუ მე მწამს, ეს ნიშნავს რომ მაგალითად მწამს უფროს უმცროსობის. ახლა მე მწამს რომ დედამ და მამამ გამაჩინეს. ამითი არაფერი არ იცვლება. მე ვიცი რომ დედამ და მამამ გამაჩინა. მაგრამ მე მწამს უფროს უმცროსობის. მე მწამს მშობლისა და შვილის პატივისცემის. მე მწამს საღვთო მცნების რომ პატივი ეცი დედასა და მამასა შენსა იმისათვის რომ დღეგრძელი იყო ამ ქვეყანაზე და კეთილი გეყოს შენ და ასე შემდეგ, ხომ? ეს უკვე ჩემს თანამონაწილეობას გულისხმობს ამ დადგენილებაში. მე მწამს, მე ვიცი რომ რაღაცა რომ დამეკარგა ცუდია, ვიდარდე, ბავშვობაში დამეკარგა ვთქვათ ველოსიპედი და დღემდე ვდარდობ, მაგრამ ქურდობა რომ ცუდია, არ იპარო. ეს უკვე ჩემ მორალურ განწყობას გულისხმობს, რომელიც ჩემ შეფასებას განაპირობებს, როგორც წარსული მოვლენებისადმი, ისე დღევანდელი ჩემი ქმედებებისადმი, ისე რას დავგეგმავ და როგორ დავგეგმავ მომავალში. ამიტომაც ჩვენი პოზიციონირება ყველაფრისადმი იწყება მწამსით. როგორია ფაქტობრივად მწამსი ნიშნავს სიტყვა მწამს გულისხმობს ჩვენს განწყობას და ჩვენს სოფხედელობას. მაგრამ რა გვწამს? შეუძლებელია არსებობდეს მწამსი თავისი ობიექტის გარეშე. ანუ იმის გარეშე, რაც გჯერა. ანუ მართლა რაღაცა საცოდნელის გარეშე. უბრალოდ ცოდნა და მწამსი ეს ორი ურთიერთშემავსებელი ცნებაა, რომლებიც სრულად ვერ ფარავენ ერთმანეთს. თორე არ არსებობს სარწმუნოება ცოდნის გარეშე და არ არსებობს ცოდნა მისი დაჯერების, მისი რწმენის გარეშე. ეს აი ურთიერთგადამფარავი ორი უდიდესი მნიშვნელობის ცნება. და ახლა რა ხდება? ესე იგი არსებობს რაღაცა ობიექტი, რომელიც უნდა მწამდეს. ამას ექნება თავისი კვლევის წესები, თავისი ინსტრუმენტები, რომლითაც იგი უნდა გამოვიძიოთ და გავიგოთ. და არსებობს თუმეტეს როდესაც საუბრობთ უხილავზე, სხვაგვარი წესებით შესამეცნებელზე, ესე იგი არსებობს ჩვენთვის ქრისტიანთათვის ეს სამყარო და ჩვენ ვაღიარებთ ბევრ რაღაცაზე დაკვირვებით, თუ დაჯერებით, თუ ნასწავლით, მოდი ჩავთვალოთ, რომ ამ შემთხვევაში ესე ჩავთვალოთ კრეაციონიზმზე ნუ ვისაუბრებთ, რომ ეს სამყარო როგორღაც ასე დაგვხვდა, გვჯერა რომ ღმერთმა შექმნა და გვინდა გავიგოთ, როგორია ეს ჩვენი შემოქმედი. რა ვიცით მის შესახებ და რის მიხედვით შეიძლება რამე გავიგოთ მის შესახებ. პირველი ამ შემთხვევაში იხსენიება ხოლმე ბუნებითი რჯული, ბუნებითი გადმოცემა, რაზეც სხვათა შორის წმინდა წერილივე, როგორც ძველი, ისევე ახალი აღთქმა გვიცხადებს გარკვეულ ინფორმაციას, რომ ღმერთს მისი მაძიებლები შეიმეცნებენ. ფსალმუნებში ძალიან ბევრია ესეთი ფრაზები და ფსალმუნები ერთ-ერთი ყველაზე კითხვადი წიგნია ძველი აღთქმიდან. ახალ აღთქმაში პავლე მოციქულიც არაერთგზის უსვამს ამას ხაზს, რომ სამყაროზე დაკვირვებით, მის წესრიგზე დაკვირვებით, რამდენად საოცრად და უნიკალურად არის განსაზღვრული როგორც ციური მნათობების მოძრაობა, ისე ხმელეთზე სტიქიების მოძრაობა, ისე სხვადასხვა ცხოველის არსებობა, სხვადასხვა ცხოველის მომავალ თაობასთან ურთიერთობა, დაბადება, ვთქვათ, როგორ ყვდება წინა თაობა, როგორ იბადება მომდევნო თაობა და ასე შემდეგ. ამის მიხედვით არაერთი ადამიანი, რა თქმა უნდა, მსჯელობს და ფიქრობს და რწმუნდება იმაში, რომ ამ ყველაფერს ყავს თავისი შემოქმედი და ადამიანი იწყებს ბუნებრივად იმის დაჯერებას, რომ არსებობს რაღაცა კანონები და რაღაცა წესები ამ შექმნილ სამყაროში. სამყაროში, რომელშიც ჩვენ ვარსებობთ, სხვაგან არ ვარსებობთ. ასეთი ფილოსოფიური განსაზღვრებაც არსებობს, შემოსაყვარელო მსმენელებო, მადლობა კიდევ ერთხელ მდობისთვის, მამა გიორგისადმი, ჩემდამი, რომ დღეს აქ შეიკრიბეთ, რომ დაშვება რომ გავაკეთოთ, ხო არის ხოლმე ძალიან ბევრი ადამიანი დაობს, რომ არსებობს პარალელური სამყაროები, აი ახლა არსებობენ, თქვა, უცხო პლანეტელები და ნუ ამ თემებზე ნამდვილად არ გვექნება საუბარი, მაპატიეთ. ვერ ვივარგებ ამის ექსპერტად, მაგრამ ძალიან კარგი პასუხი არსებობს ამასთან დაკავშირებით, რომ წარმოვიდგინოთ, რომ ეს ყველაფერი დავეთანხმეთ და ამ წუთას ნამდვილად ჩვენ შორის არსებობენ უცხო პლანეტელები. თუ ისინი რამენაირად აქაურობაზე ამ ზემოქმედებენ, ეხლა რაღაცით ჩართულნი არიან ჩვენ ცხოვრებაში,
მაშინ ისინი მაინც ამ სამყაროს ნაწილი ყოფილან. ხოლო თუ ისინი ვერანაირად ჩვენ უბრალოდ უნდა ვეძებოთ და მაინც ვერ პოულობთ და უბრალოდ სულ არაუდი გვაქვს რომ ვაი თუ სადღაც რაღაცა არსებობს და იქიდან ვიღაცა რაღაცას გვიმიზნებს და ასე შემდეგ, ისინი მაინც არ არიან ამ სამყაროს ნაწილი, არსებობენ თუ არ არსებობენ იმის მიუხედავად. ამიტომაც მსგავსი საკითხები ჩვენთვის ავტომატურად არის ჩახსნილი და ავტომატურად ვდებთ გვერდზე. ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომელიც ჩვენს ცხოვრებას, ჩვენს რეალობას, ჩვენს ხვალინდელ დღევანდელ დღეს ეხება და ჩვენს მით უმეტეს ქრისტიანისათვის მარადისობას ეხება, იმიტომ რომ იმავე მრწამსში, რომელსაც ჩვენ ვკითხულობთ და რომელიც 12 უნიშნელოვანესი მუხლისაგან შედგება, ერთ-ერთი ბოლო მუხლი არის სწორედ მოლოდინის მუხლი, ხო? რომ მოველი აღდგომასა მკვეთრით და ცხოვრებასა მერმისა მის საუკუნესა. ანუ მომავალი მარადიული ცხოვრების მოლოდინით ცხოვრობს და არსებობს ყოველი ქრისტიანი. და ამისი ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო დასტური არის თავაწმინდა წერილი. რითი მთავრდება ბიბლია? ბიბლიის ბოლო სიტყვები არის მალე მოდი უფალო. ჰე, მალე მოდი უფალო. აი ესაა მთელი ბიბლიის ძველი და ახალი აღთქმის ბოლო სიტყვები. და ამიტომ არის ხოლმე ცოტათი სასაცილო ის განწყობა, როდესაც ქრისტიანები ერთმანეთს ულოცავთ ხოლმე, რომ კარგია მეორედ მოსვლა ცოტა ხანი არ იქნება. და ცოტათი არალოგიკურია ქრისტიანისათვის, როდესაც ქრისტიანს არ უნდა რომ მოვიდეს ქრისტე ღმერთი. და არა, სხვა არის ის განწყობა, რომ დრო გინდოდეს მოინანიო საკუთარი ცოდვები, დრო გინდოდეს რაღაცა გამოასწორო, დრო გინდოდეს უფრო უკეთესად მოემზადო, მაგრამ თავისთავად განწყობა, რომ არ მოვიდეს ქრისტე, ეს არის ნონსენსი მორწმუნისათვის, როგორც ვიზდარდება ხოლმე ეკლესია და ქრისტე სიძესა და პატარძალს. და რომელიმეს წარმოუდგენია პატარძალი, რომელიც მოიკაზმა, მოირთო, გაემზადა, იცდის და არ უნდა რომ სიძე მოვიდეს. არ უნდა რომ სიძე გამოჩნდეს და ვიქნები ასე იძახის მორთული და მოკაზმული ჩემთვის. იგივეა ის, რომ ეკლესიას არ უნდადეს ქრისტეს გამოჩენა. მით უმეტეს რომ ქრისტე ჩნდება. ქრისტე ჩნდება ისედაც ყოველთვის, ყოველი ზიარებისას, ყოველი ლოცვისას და ყოველი შეხებისას ჩვენს ცხოვრებაში. მოკლედ რაღაც განყენებულ თემებზე რომ შორს არ წავიდეთ, მე მინდა რომ თანდათანობით დავავიწროვო ეს თემა და მივიდეთ უკვე ჩვენი საუბრის მთავარ თემამდე, ანუ არსებობს ბუნებრივი რჯული. ბუნებრივი რჯული, რომელიც ხშირად რწმენის გარეშეც, კონკრეტული რწმენის გარეშეც ადამიანს აქვს. ყველა ხვდება რომ გცემენ რაღაცას, რომ გიშავებენ, ყვარავენ, ცუდია, ყველა ხვდება რომ სიცოცხლის წართმევა დაჩაგვრა ცუდია. ის ადამიანი რომელ კონტინენტზე იქნება, ვინ იქნება, ამის მიუხედავად ეს ადამიანისთვის ყოველთვის გასაგებია. და ყოველთვის ადამიანი ამ ბუნებრივად დადგენილი, ჩვენშივე ჩადებული წესებით ხვდება, რომ ეს რაღაცა არის ცუდი. ესე იგი, ვიღაცამ ეს რაღაცა ჩვენთვის ყველასთვის, ჩვენი კანის ფერის, რასის და ამის მიუხედავად ასე განსაზღვრა. ასე დავიბადეთ ადამიანები, ჩვენი განათლების და სოციალური სტატუსის მიუხედავად. ამის მერე არსებობს უკვე გამოცხადებითი რჯული და ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენ გვწამს გამოცხადებითი რელიგია. ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ იმდენად და არაერთ ფილოსოფოსი ამბობს სხვათა შორის ამას, რომ იმდენად ძვირფასი და იმდენად ამაღლებულია ქრისტიანული ღმერთის იდეა, მოდით ამ შემთხვევაში ამენით ვისაუბრებ, ცოტა ესეთი არამორწმუნისენით, რომ იმდენად მაღალ დონეზეა ღმერთის იდეა ქრისტიანობაში გაცხადებული, რომ ტყუილიც რომ იყოს, ღმერთი ასეთი უნდა მოეგონებინა ადამიანს. ანუ არსებობს ესეთი ვერსია, რომ ადამიანებმა მოვიგონეთ ღმერთი. ხო? ნუ, ყველამ თვითონ იცოდეს, ეს ჩვენი საქმე არ არის, მაგრამ ჩვენ ქრისტიანები ვამბობთ, რომ ჩვენ არ მოგვიგონია ღმერთი. ჩვენ ასეთ ღმერთს ვერც კი მოვიგონებდით. ჩვენ ვერ მოვიგონებდით მტერი გიყვარდეს. ჩვენ ვერ მოვიგონებდით, რომ ბატონი შენ კი არ გჯის დანაშაულისთვის მოდის და შენ მაგივრად ისჯება. ჩვენ ამას ვერ მოვიგონებდით. და ჩვენ ვამბობთ, ძველი აღთქმიდან მოყოლებული, რომ ჩვენ გვწამს გამოცხადებითი რჯული. გამოცხადებითი რჯული რას ნიშნავს? რომ ჩვენ მხოლოდ ის ვიცით ღმერთის შესახებ, რაც მან გითხრა თავის თავზე.
რაც ვან გაგვიმხილა და გაგაგვებინა თავის თავს. ოღონდ ეს ყველაფერი ჩვენ ხშირად ვიცით ჩვენი სულიერი დატევნის და ჩვენი სულიერი ხედვის შესაბამისად. და ამის ერთ მაგალითს როგორ შეიძლება ერთი და იგივე რამ სხვადასხვა სიღრმითა და დონით გაიგონ ადამიანებმა, ისევ წმინდა წერილიდან მოვიყვან. აღწერილია სახარებაში, ახალ აღთქმაში მომენტი, როდესაც ზეციდან გაისმა ხმა მამისა იესოს ნათლისღების შემდგომ. ტრედის სახით გაცხადდა სულიწმინდა, გაისმა მამის ხმა, იესო წყლიდან რომ ამოვიდა, ახალნათლიღებული, ესე არის ძე ჩემი საყვარელი, მაგისი ისმინებთ, რომელიმე სათნო ვიყავ. და რა ხდება? იოანემ ნათლისმცემელმა, წინამორბედმა, ტრედიც იხილა, ხმაც გაიგონა და იმის იქითაც გაიგო კიდე რაღაცები. ერთმა ნაწილმა ტრედი სხვებმა ვერ იხილეს, ხმა გაიგონა ხალხის ერთმა ჯგუფმა გარკვევით და მოისმინეს, რომ აი ამ კაცზე იყო ზეციდან ხმა ნათქვამი. კიდევ ერთმა ნაწილმა თქვა, რომ გრგვინვა იყო, ანუ რაღაცა ხმა იყო, მაგრამ რა ხმა იყო ეს ვერ გაარჩიეს და ზოგიერთებმა ვერაფერი ვერ გაიგო. გასაგებია? ანუ ამას რატომ ამბობ? ღმერთი გიცხადებს რაღაცას, როგორც მზე ანათებს ერთნაირად, მაგრამ ვიღაცა თიხა და მაგრდება, ვიღაცა ცვილია და რბილდება. და ეს ცვილობა და თიხობა ხშირად იმაზეა დამოკიდებული ჩვენ თვითონ რამდენად გამოვირჩიეთ ჩვენი თავი ღმერთის მისაღებად. ჩვენ როგორ მოვიმზადეთ თავი, რაღაცა გაგვეგო. ჩვენ რამდენად გავემზადეთ ჭურჭლად და ეს ჭურჭელიც ასევე ბიბლიური სიმბოლოა. რომ თქვენ ხართ ჭურჭელი სულიწმინდისა და შემდეგ ჭურჭელი იტევს რაღაცას, რაღაცა სწავლებას, რაღაცა ახალს. როგორც სწავლებასთან დაკავშირებით მაცხოვრის უცნობილესი შედარებაა, რომ ძველ ტიკებში არავინ არ ასხამს ახალ წყალს, ახალ ღვინოს. რატომ? იმიტომ რომ ახალ ღვინოს აქვს ჯერ ეს სიმძლავრე, იგი დუხს, ფართოვდება, ვერ ეტევა ასე ვთქვათ ვერაფერში და იგი ძველ ტიკებს გახეთქავს, ტიკები ტიკებად გაფუჭდება და დაიხევა, ღვინო ღვინოთ დაიქცევა. ამიტომაც ახალ ტიკს შეარჩევენ ხოლმე ახალი ღვინისათვის. ეს რას ნიშნავს, რომ როცა მოდის ის მძლავრი, თავად ძეღმერთის მიერ მოტანილი სწავლება, ამას განახლებული ადამიანი ჭირდება, რომელიც იმ ძველი წესებით ყველაფერს ვერ გაიგებს და ამიტომ ეუბნება მაცხოვარი ერთი შეხედვით უმკაცრეს და უსაშინელეს სიტყვას ერთ-ერთ მოწაფეს, როცა იგი ეტყვის, რომ გამიშვი მამა უნდა დავმარხო, რომ დააცადე მკვდრებს, დამარხონ საკუთარი მიცვალებულები. აქ არაა, რა თქმა უნდა, ლაპარაკი იმაზე, თითქოს და ღმერთი, რომელმაც თავად გააჩინა მშობლის სიყვარულის და პატივისცემის მცნება, ღმერთი, რომელმაც თავად დაადგინა სნეულზე თუ უზლურზე ზრუნვის წესი, თითქოს ვიღაცას ეუბნება, რომ მიცვალებული უნდა დარჩეს დაუმარხავი. აქ ლაპარაკი არის იმ სულიერ წყობაზე, რომ არსებობს რაღაცა ყდომადი საკითხები, რომლებსაც სხვა ადგილი უჭირავს ადამიანის ცხოვრებაში, ვიდრე სულიერ საკითხებს და ამის ორ მაგალითსაც მოვიყვანთ თქვენი ნებართვით. ერთი, როდესაც სულთმოფენობის შემდგომ ახალი აღთქმის დაარსების დღედ, ანუ ახალი აღთქმის ეკლესიის დაბადების დღედ ითვლება სულთმოფენობის დღესასწაული. როცა მოვიდა სულიწმინდა. იგი დღესასწაულება აღდგომიდან 50-მეათე დღეს. და ამ დღის შემდგომ საქმე წმინდათა მოციქულთაში, ახალი აღთქმის ისტორიულ წიგნში არის ყველაზე მეტი რამ ამ ახალ პერიოდზე ნათქვამი და აღწერილი. და იქ არის ესეთი რამ აღწერილი, როგორ ერთად იყვნენ მოციქულები, როგორ ერთად იყვნენ პირველ ქრისტიანები და რაღაცა მომენტში დრუტვინვა გაჩნდა ქვრივების, ობლების და ასე შემდეგ სოციალური მსახურების გამო. თანაბრად ვერ გაუნაწილდათ, როგორც ჩანს, საკვები თუ დახმარება თუ როგორც იყო და მოციქულები რას ამბობენ? ახლა რომელიმეს ჩვენ წარმოგვიდგენია, რომ მოციქულები უარს ამბობენ მსახურებაზე, რასაც აკეთებდნენ მანამდე, დიდი კაცები გახდნენ? არა, რა თქმა უნდა. უბრალოდ ისინი ამბობენ რას, რომ არ იქნება სწორი ჩვენ სულიერ მსახურებას მოვაკლდეთ. ამის გამო, ამისათვის მოდით გამოვირჩიოთ მსახურები, რომლებიც დაგვეხმარებიან
ამ აუცილებელ, რა თქმა უნდა, ეკლესიისათვის ყოველთვის აუცილებელი მოვალეობის შესრულებაში და გამოირჩიესო 7 დიაკონი, რომელიც ასევე დაადგინეს ამ ყველაფრის ყურადღების მიმცევა. და ნუ ჩვენ ხედავთ, რომ უარს კი არ ამბობენ ეკლესიის მეთაურები ამ უშუალო მსახურებაზე, მაგრამ მათ ის აბარიათ, რასაც მათ გარდა სხვა ვერავინ ვერ გააკეთებს. და არის მსახურება, რაღაცის მონახულება იქნება თუ რაღაცის განაწილება იქნება თუ ყუთში ჩალაგება იქნება თუ ადამიანების მოწესრიგება და დასმა და ასე შემდეგ, რაც შეიძლება სხვამაც გააკეთოს. და ეს აბსოლუტურად ბუნებრივი და პრაქტიკული პროცესია. როცა ერთი კაცი ყველაფერს ვერ აკეთებს და ერთობაში უნდა კეთდებოდეს საქმე. ამის მაგალითი გვაქვს ძველ აღთქმაშიც. როდესაც მოსეს თვითონ ღმერთი ეუბნება, რომ დაანაწილე ხალხი 1000-ეულებად, 100-ეულებად, დააჯგუფე ხალხი და ყველას დაუდგინე მეთაური იმისათვის, რომ ყველა 10-თაო ჩვენთან არ მოდიოდეს ცალ-ცალკე საკითხითა და ცალ-ცალკე საჩივრით. თავად ღმერთი ეუბნება მოსეს ამას, იმიტომ რომ შენ მოსე ხარ და შენ მთელი ერის წინამძღოლობა გავარია და არა ყოველ წუთას იქ რომელმა მეზობელმა რომელთან რაზე იდავა. იმას თავისი მსაჯული უნდა ყავდეს. როგორც ჩვენთან, ხო? ხოლო ადამიანებს გონება მოგცა ღმერთმა და ყველა სასამართლო უზენაესი არ არის, ხო? ან საკონსტიტუციო სასამართლო არ არის. ახლა წარმოვიდგინოთ, რომ საკონსტიტუციო სასამართლო, რომელიც განსაზღვრავს მთელი ერის კანონმდებლობას, რამდენად სწორად წერია ჩვენი სახელმწიფოს მთავარ კანონში ესა თუ ის რაღაცა დებულება, ის უნდა განსაზღვროს საკონსტიტუციო სასამართლომ და წარმოვიდგინოთ ჩვენ, რომ სადღაცა ხე მოუკრიფა, მაგალითად, ბლის ხე მოუკრიფა მეზობელმა მეზობელს რომელიმე ავიცი დაბაში, თუნდაც თბილისში, არის ხო თბილისშიც ასეთი უბნები და ღობის იქით გადასული ტოტები გაუკრიფა ერთმა მეზობელმა მეორეს, აქეთ ამეზობელმა უჩივლა იმეზე, რომ ხე ჩემ მხარეზე დგას და იმან რატომ ოკრიფა ჩემი ბალი და ამ საკითხის განხილვით რო ყავდებოდეს საკონსტიტუციო სასამართლო. ხო იქნებოდა უკვე არასერიოზული, როგორც სასამართლოსათვის, ისე თავად ამ პროცესისათვის. ანალოგიურად არის ხო? ხო და ჩვენც უნდა ვიცოდეთ ხოლმე ეს გრადაცია რა, რომ ყველაფერმა თავისი კეთილი ადგილი უნდა დაიკავოს საეკლესიო ცხოვრებაშიც და ჩვენს გონებაშიც. თავისი ზომა და წონა უნდა ჰქონდეს. ამიტომ არსებობს უკვე ეს გამოცხადებითი რჯული, ანუ ის რჯული, რომელიც თავად ღმერთმა გვითხრა. ღმერთმა გვითხრა რაღაცა საკუთარი თავის შესახებ და ღმერთმა გვითხრა რაღაცა ჩვენივე თავის შესახებ. იმ სამყაროს შესახებ, რომელშიც ჩვენ ვარსებობთ. როგორია ეს სამყარო? და ეს ჩანს ისევ წმინდა წერილში, რომელსაც ჩვენ ვენდობით ბიბლიაში, რომ ეს ყველაფერი მოგეცი შენ, აი 64 და ამ 64-ის მიხედვა როგორია ჩვენთვის. ბიბლიის პირველ ნაწილში არის აღწერილი ესეთი რამ, რომ ღმერთმა გააჩინა ხმელეთი, წყალი, ყველაფერი გაჩნდა, იქნება ცალკე სივრცე დედამიწაზე, ცალკე სივრცე ედემი, რაც ბაღს ნიშნავს, ხო? და გააჩინა ადამი და შეიყვანა ედემში. და მისცა მას დავალება, როგორ უნდა მოუაროს ამ ბაღს. როგორც მოუარა ახლა ეს ცალკე სასაუბროა, მაგრამ მნიშვნელოვანი რა არის? ადამი ვინ არის? ადამი თვითონაც მიწაა. ჩვენ ვინა ვართ? მოსიარულე და მოლაპარაკე მიწა. დროებით მოსიარულე და მოლაპარაკე მიწა. და ამ დროებით მოსიარულე და მოლაპარაკე სულდგმულ მიწას ჩაბარდა ასევე მიწა. და თუ იგი ამ მიწაზე არ დაუშვებდა რაღაცა უცხოს და აიაქაურობისათვის შეუფერებელის შეღწევას, ფაქტობრივად თვითონ იქნებოდა რაღაცა ცუდის შეღწევისგან დაცული. მით უმეტეს, რომ მას ყველაფერი სიღრმისეულად გადაეცა და ჩაბარდა. დახურული მისთვის არაფერი არ იყო. აქამდე რა მოხდა? ღმერთმა მის წინაშე გაატარა ყველა ქმნილება და ყველაფერს თვითონ ადამიანმა დაარქვა სახელი. და სახელს ვერ დაარქმევ რაღაცას, თუ არ იცი ის რა არის. თუ ის არ იცი რას წარმოადგენს, რა ფუნქცია აქვს, რაში გამოიყენება, სახელს ვერ დაარქმევ. ამიტომ ადამიანს გადაეცა ყველაფერი გააზრებულად, ასე ვთქვათ, ინსტრუქციასთან ერთად, რა არის. და თუ იგი ამ მიწას დაიცავდა, ფაქტობრივად მასზე პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე პასუხისმგებლობას ნიშნავდა. და დაუშვა რა ამ მიწაზე ადამიანმა რაღაცა იქ არსამყოფის ყოფნა
მასშიც მოხდა ის, რაც მასში არ უნდა მოხდარიყო. ამიტომ არის ქრისტიანობაში და საერთოდ მსოფლიოს აზროვნებაში ერთ-ერთი ყველაზე ძიმე და რთული საკითხი ბოროტების საკითხი. აი რატო ხდება ის, რატო ხდება ეს, რატომ უღალატა ვიღაცამ ვიღაცას. მაგრამ ყველაზე სწორი პასუხი ჩემთვის არ ვიცი. შეიძლება ერთ დღეს ღმერთმა კიდევ უკეთესი რამ გაგვიცხადოს, მაგრამ ჩემთვის ყველაზე სწორი პასუხი არის ის, რომ ბოროტების ახსნა არის აუცილებლად შეუძლებელი. არც უნდა ვცდილობდეთ ბოროტების ახსნას. როგორ შეიძლება ვინმე ახსნას, რატომ ატყუებს ადამიანი ადამიანს, რატომ ღალატობს ადამიანი ადამიანს, რატომ არის ადამიანი ზარმაცი, რატომ კლავს ადამიანი ადამიანს. ამისი ახსნა თუ შევძელით, მაშინ ეს ლოგიკური ყოფილა, მაშინ ეს სწორი ყოფილა და მაშინ ეს კარგი ყოფილა. საქმე იმაშია, რომ ვერასოდეს ვერ იქნება ბოროტება ახსნილი. ბოროტებას არ გააჩნია თავისი ლოგიკა. ბოროტებას არ გააჩნია თავისი არსი, როგორც ვამბობთ. ანუ იგი უბრალოდ ის არის, რაც არ უნდა არსებობდეს. და არსებობს იმიტომ, რომ ჩვენ არ ვართ იმ სისწორეში, როგორც ადამმა იქ დაუშვა ის, რაც იქ არ უნდა ყოფილიყო. და ის რაღაცა აისახა მასზე. და მისი შვილიშვილები ვართ სულ და კი ვართ იმის გარეთ მას მერე. და მივისწრაფით ჩვენ ზეციურ სამშობლოში დაბრუნებისკენ, იმიტომ რომ ქრისტემ დაგვიბრუნა უკვე იმაზე მეტი. ანუ გვწამს გამოცხადებითი რჯული, სადაც ღმერთმა განგვიცხადა რა არის სწორი და ძველი აღთქმის წიგნებში, როდესაც თანდათანობით ყალიბდება წესები და ეს ვიწროვდება ეს ადამის ზეციურ სამშობლოში დაბრუნების გზა, თანდათანობით ყალიბდება უკვე წესები რა როგორ უნდა აკეთოს ადამიანს. და იქვე ყალიბდება შემდგომ უკვე როდესაც ძველი აღთქმის რჩეული ერი იმკვიდრებს ერთ საცხოვრის, იქვე იწერება დაწვრილებითი, თუმცა გზაშიც, ვიდრე ისინი აღთქმული მიწისკენ მიდიან, მაგრამ შემდგომ საბოლოოდ იწერება, აი ხშირად წერტილმძიმით, ვინ რა და როგორ უნდა აკეთოს. ვინ რა როგორ უნდა იმსახუროს, ვინ როგორი შესაწირი უნდა აკეთოს, ვინ როგორ უნდა ჩაიცვას, ავადმყოფობის დროს როგორ უნდა მოექცნენ ვიღაცას, მიცვალებული როგორ უნდა დაკრძალონ, რა საჭმელი როგორ უნდა ჭამონ, რა ვარგისია საჭმელად და რა უვარგისია საჭმელად. ანუ ეს არის არა წიგნი და არა წესები რაღაცა სულიერი განწყობების შესახებ, არამედ ცხოვრების შესახებ. და ეს შეცდომა სხვათა შორის ძალიან ფართოდ არის გავრცელებული ჩვენს თანამედროვე ცხოვრებაში, რომ ცალკე აქვს ადამიანს წარმოდგენილი ცხოვრება და ცალკე აქვს სულიერი ცხოვრება. და მე მინდა გავიხსენო მე-20 საუკუნის და 21-ეს დასაწყისის ერთი არაჩვეულებრივი და ძალიან დიდი მისიონერის, გადაგებლის, მამის, შეიძლება ითქვას, სიტყვები, მიტროპოლიტი ანტონ სუროჟელის სიტყვები, რომელიც ამბობს, თავი ქართულადაცაა მისი სხვა შორის ეს წიგნი ლოცვის შესახებ გამოცემული, რომ უამრავი ადამიანი მოდის და მეუბნება მე, რომ როგორ შეიძლება ვილოცო აი იმ დღევანდელ თანამედროვე ურბანულ ცხოვრებაში, როცა ეს აგიჟეთი, საცობები, სულ რაღაცა მოსასწრები, სულ რაღაცა გირეკავს, ყოველთვის ხაზზე ხარ, ვერსად ვერ იმალები, ვიღაცა გაწყვეტინებს, ტელევიზორი ხმაურობს, სიგნალიზაცია ირთვება. როგორ უნდა ვილოცო ის, რასაც აი ვკითხულობთ წმინდანთა ცხოვრებაში, რომ განმარტოვება, სიმყუდროვე, სიმშვიდე. და მიტროპოლიტი ანტონი ამბობს, რომ ჩემი აზრით ეს ადამიანები აბსოლუტურად არასწორად ხედავენ როგორც ცხოვრებას, ისე ლოცვას. ანუ არც ერთი ესმით სწორად და არც მეორე. ესე იგი, ეს ადამიანები თვლიან, რომ ლოცვა ეს არის რაღაცა აღმოსავლური ნირვანა, რომ შენ ყველაფერს მოწყდი და ხარ ღრუბლებში და არც მკვდარი გაინტერესებს და არც ცოცხალი. არაფერზე პასუხისმგებელი აღარ ხარ შენ ცხოვრებაში. და ესე იგი, ცალკეა შენი ცხოვრება და ცალკეა შენი ლოცვა. და ამ დროს ამ ადამიანებს ესე იგი მიაჩნიათო მეორე მხრივ, რომ ცხოვრებაში რა უნდა ლოცვას. ანუ ცხოვრებაში ცალკე არაა არაფერი ღვთაებრივის და ზეციური სადგომი. და მე ვფიქრობ, რომ სწორედაც რომ პირიქით, როცა ჩვენ ლოცულობთ, ჩვენი სიმარტკი ლოცვაც რამდენიმენაირია, სამადლობელი ლოცვა, თხოვნითი ლოცვა, კი ეს გააჩნია რა ხდება იმ დროს ადამიანში, მაგრამ ყოველთვის ეს ჩვენ რეალობაზეა ხო დაფუძნებული.
რომ გამოცდა მაქვს ჩასაბარებელი. რაღაცა მაგვიანდება, ძალიან შემცვიდა და ღმერთო რაღაცა ჯანმრთელობა არ შემერყეს. რაღაცა ის არ ხდებოდეს, ვაიმე ამ განსასწრელიდან სწორი გზა მაპოვნინე. ანუ ეს შენი რეალობაა. ეს ლოცვა თუ არის, ეს შენ ცხოვრებაზეა მთლიანად დაფუძნებული, ეს გადმული და შენი ცხოვრება პირიქით უნდა იყოს გაჟღენთილი ამ ლოცვით. ანუ ზეცასა და მიწას შორის უნდა იყოს მუდმივი კავშირი და ეს არის სწორი ლოცვა და ეს არის სწორი ცხოვრება და არა ისე რომ ცხოვრება ცალკეა და ლოცვა და სულიერ ცხოვრება ცალკე. და ეს იქნება მართლა სწორი განწყობა. ანუ პირველ რიგში სწორად უნდა ხედავდე რაღაცას, არსებობს ესეთი ორი ბერძნული სიტყვა, თეორია და პრაქსის. ერთი ნიშნავს თეორია, ანუ ხედვა, ჭრეთა, რას როგორ ვუყურებ და მეორე პრაქსის, ანუ პრაქტიკა, საქმე, რას როგორ ვაკეთებ. და ყოველთვის თეორია არის წინ. სწავლის დროსაც ხო ჯერ თეორიაა რა, მანქანის დარება იქნება თუ რაც იქნება. რომ ეს ასე კეთდება, ეს ასეა სწორი და მე ამას უკვე გადაიტან საქმეთ აქცია. აი ამიტომ ეს დამოკიდებულება უკაცრავად ცოტა ესეთი მდინარეზე გადასვლის დროს რო ქვებს ჩაყრიან ხოლმე, ხო იცით რომ ფეხი დააბიჯონ, ძალიან ბევრი ქვა ჩავყარე მე მგონი ამ საუბარში ახლა იმისთვის რომ რაღაცა ფეხი მოგვეკიდებინა და რაღაც მიჯნა გაგვეჩინა ჩვენი სასაუბრო სივრცისთვის. ანუ არსებობს კიდევ ეს უკვე გამოცხადებითი რჯული. მაგრამ ეს გამოცხადებითი რჯული, რაც სხვა შორის უკვე დაწერილ რჯულშიც ჩანს, რომ უამრავი რამე გესწავლათ თქვენ ძველ აღთქმაშიც წერია ასე და ახალშიც. როგორც სიტყვით, ისე წერილით, ეს რას ნიშნავს, რომ თავიდანვე ბიბლია არ ჩაწერილა. ბიბლია ჩაიწერა ძველი წელთაღრიცხვის დაახლოებით მე-13 საუკუნით. არ არსებობდა მანამდე ხალხი ეს ყველაფერი. დედის და მამის პატივისცემა იქნება თუ კაცი არ მოკლა და ღმერთი არ გწამდეს, მანამდე არ არსებობდა. მე გეტყვით, რომ ღმერთის წმენა არის ყველაზე ბუნებრივი რამ ადამიანისათვის. ყველაზე ბუნებრივი. დღემდე რას არ ეძებენ ადამიანები? კი, შეიძლება ვიღაცა არ იცოდეს ჭეშმარიტი ღმერთი, ყოვლადწმინდა სამება და უფალი იესო ქრისტე. მაგრამ დღემდე რამდენს არ ეძებენ ფოლკლორისტები, სხვადასხვაგვარი მკვლევარები, ვერ ნახეს უღმერთო საზოგადოება. ვერ ნახეს. უნახავსო ჯერ კიდევ ერთი არ შემეშალოს. მე მგონი არ შემეშალოს ერთი ბერძენი ფილოსოფოსი წერდა რომ ვის არ უნახავს ქალაქები გალავნების და ჯარის გარეშე, მაგრამ არავის უნახავს ქალაქები რწმენის გარეშე. არ არსებობს. აი ავსტრალიაში აღმოაჩინეს მე-20 საუკუნეში ერთი ტომი, რომელიცაც ანგარიში ჰქონდა სულ 2-მდე, ანუ 1, 2 და ბევრი, 3-ც კი არა აქვთ. 2-ის ზემოთ ვერ ითვლიან. ინდონეზია მათი განვითარება. 1, 2 და ბევრი. რწმენა მათაც აქვთ. რაღაცა რწმენა მათაც აქვთ. ანუ არსებობდა ჯერ რაღაცა ბუნებითი რჯული, გამოცხადებითი რჯული და ეს გამოცხადებითი რჯული შეადგენს და გამოცხადებით რჯულს მოყვება ის რაც შეადგენს უკვე ჩვენ წმინდა გადმოცემას. ამიტომ ჩვენ წმინდა გადმოცემას. წმინდას იმიტომ უწოდებთ ამ გადმოცემას, რომ თვლით რომ ის მოგვეცა ჩვენ ხმასთან და სიტყვა წმინდას რაც არის ებრაულად კოდეშ და სხვა ენაზე სხვადასხვა სიტყვა აღნიშნავს სიტყვას წმინდას. მაგრამ მეტნაკლებად ყველგან აქვს ერთი და იგივე შინაარსი. ნიშნავს გამორჩეულს, რჩეულს, ცალკე გადადებულს. და წმინდანის თემა სხვა შორის ძალიან საინტერესოა. წმინდანობა, როგორც ასეთი, როგორც აი სააზროვნო კატეგორია მოვლენა რა არის ჩვენთვის ქრისტიანებისათვის. და წმინდა ნიშნავს იმას, რაც რაღაცა საერთო თუნდაც გროვიდან, მასიდან იქნა ცალკე გადმოდებული და გადმორჩეული. ქართულში ჩვენ სიტყვას წმიდა და წმინდა ერთნაირად ვიყენებთ ხოლმე. და დღევანდელი გრამატიკის თანახმად წმინდა არის სწორი. თუმცა როგორც ჩანს, უნდა ვივარაუდოთ, რომ გარკვეულ პერიოდში ჩვენ ქართველები ვარჩევდით ამ ორ სიტყვას და წმინდა ნიშნავდა სუფთას, აი სუფთა მაგიდა, სუფთა ტანსაცმელი, რაცა წმინდა ტანსაცმელი, წმინდა მაგიდა, წმინდა კედელი. და
წმიდა ნიშნავდა უკვე საკრალურად სუფთას. ან რაღაც კურთხეულად, გამორჩეულად, განსაკუთრებულად, არაჩვეულებრივად სუფთას. რაც ნიშნავდა იმას, რომ ეს არ არის სტანდარტული ყოველდღიური ყოფის მსგავსი. ეს არის რაღაც წმინდა სივრცე, წმინდა ტექსტი, წმინდა და არა ვთქვათ, წმინდა ხორბალი ან წმინდა ბრინჯი ან ღერღილი ან რაღაცა ასეთი, ხო? კარგად დაფქული ვთქვათ რაღაც. და წმინდა გადმოცემა რაღაცა არის? წმინდა გადმოცემა არის მთლიანი ერთობლიობა ყველა იმ სწავლა მოძღვრებისა, რომელიც ჩვენი ცხონებისათვის და ჩვენი ღმერთთან ურთიერთობისათვის არის აუცილებელი და რაც ყველაფერს აერთიანებს, რაც ღმერთ ჩვენთვის გამოუცხადებია. მაგრამ აი ამ წმინდა გადმოცემის მთავარი ნაწილი, იმიტომ რომ ყველაფერი წმინდა წერილში არ წერია. მაგალითად არ წერია პირჯვარი როგორ გადავიწეროთ, არ წერია აღმოსავლეთის, არა, რაღაც ადგილას წერია, მაგრამ იქ დაწვრილებით ყველაფერი, რომ როგორ მივბრუნდეთ აღმოსავლეთისკენ, როგორი ფორმის ავაშენოთ ტაძარი და ბევრი რამე არ წერია. მაგრამ ეს არის უკვე ის ცოცხალი მემკვიდრეობა, რაც აი ამ გასუფთავებულ, ასე ვთქვათ, ურთიერთობაში თაობიდან თაობამდე გადმოეცემა და ღვთისმოდლით გაგრძელდება მეორედ მოსვლამდე. მაგრამ არსებობს უკვე ესე იგი ეს წმინდა წერილი, წმინდა ტექსტი, რომელიც შედგენილი არის წმინდა ადამიანების მიერ, ასე ვთქვათ. ვინ არიან ეს წმინდა ადამიანები? ახალი აღთქმისათვის ეს წმინდა ადამიანები არიან მოციქულები. ახალ აღთქმაში არის 27 წიგნი. მე მგონი დღეს ძალიან დაგვალეთ, სადაც ბევრ რაღაცას შევეხე და აი რაღაცნაირად შედგენილობაზე ვილაპარაკებ, რაღაც რამოდენიმე საკითხსაც წერტილსაც დავსვამ და მე თუ რამე შესაკითხი თუ რამე თქვენი ინტერესი და გეზის მოსაცემი იქნება, უკვე იმ მხარეზე წავიდეთ. ახალ აღთქმაში არის სულ 27 წიგნი. 27-ვე წიგნის ავტორი არის ქრისტეს მოციქულები, არიან ქრისტეს მოციქულები. მათ შორის ამ 27 წიგნიდან გვაქვს 4 სახარება, რომელიც ეკუთვნის მათეს, მარკოს, ლუკასა და იოანეს. გვაქვს ერთი წიგნი, წეღან რომ ვახსენე, საქმე წმინდათა მოციქულთა. გვაქვს 7 სამოძღვრო, იგივე კათოლიკე, საყოველთაო ეპისტოლე მოციქულებისა, ერთი იაკობ მოციქულისა, 3 იოანე ღვთისმეტყველისა და ქალწულმახარებელისა, რომელიც სახარების გარდა ეპისტოლეების ავტორიც არის და 2 პეტრე მოციქულისა. ერთიც იუდა მოციქულისა, ოღონდ სხვა იუდასი, რა თქმა უნდა, არა ისკარიოტელის. ეს 7 ეპისტოლე, გვაქვს 14 ეპისტოლე პავლე მოციქულისა და ამ 14 ეპისტოლის გაყოფაც ხდება ხოლმე ხშირად, რომ პავლესაც აქვს კერძო სამოძღვრო ეპისტოლეები ფილიმონის, ტიტეს, თავისი მოწაფეების მიმართ და საყოველთაო ეპისტოლეები უკვე ეკლესიათა მიმართ, რომის, კორინთოს, გალატიის და ეფესოს და შემდეგ ეკლესიების მიმართ და გვაქვს ბოლო წიგნი ახალი აღთქმის წმინდა წერილისა, ესაა იოანე ღვთისმეტყველის გამოცხადება, ანუ აპოკალიფსი. ანუ ჩვენ ვხედავთ, რომ ახალ აღთქმას ყავს სულ 7 ავტორი. იოანე ღვთისმეტყველით დავიწყოთ. იოანე, რომელიც არის ერთი სახარების, ერთი გამოცხადების და 3 ეპისტოლის ავტორი. ყავს მათე მახარებელი, ყავს მარკოს მახარებელი, ლუკა მახარებელი, ეს 4 ავტორი უკვე. ყავს პეტრე მოციქული, რომელიც არის 2 ეპისტოლის ავტორი. ყავს იუდა მოციქული, რომელიც არის 1 ეპისტოლის ავტორი და ყავს პავლე, რომელმაც მოიცვა ფაქტობრივად ახალი აღთქმის ნახევარზე მეტი 27-დან 14 წიგნი მას ეკუთვნის. ახალი აღთქმის წიგნები დაიწერა ჩვენი წელთაღრიცხვით უკვე ქრისტეს შობის შემდგომ დაახლოებით 50-იანი წლების მეორე ნახევრიდან ყველაზე ადრეულ თარიღად ივარაუდება ხოლმე 56-54 წელი. ამაზე ადრე იშვიათად რო ვარაუდობდნენ მკვლევარები, რომ პირველი წიგნი რომელი დაიწერა ახალი აღთქმისა, სხვადასხვა ხოლმე ეს ვარაუდები, რომელი წიგნი უფრო პირველი დაიწერა ახალი აღთქმის წიგნთა შორის. არის ვერსია, რომ ეს იყო მარკოზის სახარება, არის ვერსია, რომ ეპისტოლეები უფრო ადრე, რამდენიმე ეპისტოლე უფრო ადრე დაიწერა. ეს უკვე ცალ-ცალკე დეტალური განხილვის, ასე ვთქვათ, საგანი შეიძლება გახდეს. იმიტომ რომ ეს მართლა მთელი ინსტიტუტების და ტექსტოლოგების
და არქეოლოგების, ასე ვთქვათ, შრომის ობიექტია. დაახლოებით პირველი საუკუნის ბოლომდე, 90-იანი წლების ბოლომდე. ანუ პირველი საუკუნის მეორე ნახევარი არის ახალი აღთქმის წიგნების დაწერის დრო. ახალი აღთქმის წიგნების უდიდესი ნაწილი მაშინათვე დაიწერა ბერძნული ენის ალექსანდრიულ დიალექტზე. ბერძნულად დაიწერა. ერთი მათეს სახარებაზე გვაქვს უწყება, რომ იგი ჯერ მათემ დაწერა ებრაულად, ხოლო შემდგომ მისივე ზედამხედველობით და სავარაუდოდ თვითონვე, ოღონდ ალბათ ვიღაცის დახმარებით, შეიძლება იმდენად კარგად ბერძნული არ იცოდა მოხარებელმა, არ ვიცით, რომ მისივე ზედამხედველობით ითარგმნა იგი ისიც ბერძნულად, ებრაულიდან. ანუ ახალი აღთქმა მთლიანად უკვე ბერძნულ იმდროინდელ საერთაშორისო ენაზე იქმნება. ძველი აღთქმის წიგნები დაწერილია ებრაული ენის სხვადასხვა დიალექტზე, მაგრამ ყველა ებრაულად. ებრაული სამყაროა ძველი აღთქმის სამყარო და ძველი აღთქმის წიგნები არის ქრონოლოგიურად ძველი წელთაღრიცხვით მე-13 მეორე საუკუნეებს შორის, მეორე-მესამე საუკუნეებს შორის მოქცეული. ძველი აღთქმის წიგნები შეიძლება აღმოაჩინოთ, რომ სხვადასხვა ადგილობრივ მართლმადიდებელ ეკლესიებს არ გულისხმობ. სხვადასხვა ქრისტიანულ ეკლესიებს აქვთ სხვადასხვა რაოდენობის. მაგალითად, პროტესტანტულ სამყაროში ანუ 27 წიგნი რომ გამოვაკლოთ, მაგრამ სულ ბიბლიის წიგნები იყოს 68, სადღაც იყოს 74, სადღაც 76, სადღაც 78, სადღაც 80, ყველაზე ბევრი არის კოპტებთან 83. იმიტომ რომ ისინი ბიბლიაში მათ შეყავთ ზოგიერთი ისეთი წიგნი, რაც სხვაგან აღარ ითვლება. ჩვენ სულ 59 წიგნი გვაქვს მართლმადიდებლების ძველ აღთქმაში. აქედან რაღაცა, მოდით ახლა წიგნების შინაარსზე ვისაუბროთ ორიოდე სიტყვით. ტრადიციულად გაარჩევენ ხოლმე 4 ნაწილად ყოფენ ხოლმე წიგნებს, ბიბლიის წიგნებს. ამას არ აქვს მნიშვნელობა ძველი აღთქმისა თუ ახლის. არსებობს ესე იგი ყოფენ წიგნებს, რომ ზოგიერთი წიგნი არის რჯულდებითი, ზოგიერთი არის სწავლამოძღვრებითი, ზოგიერთი არის წინასწარმეტყველებითი და ზოგიერთი არის ისტორიული. რჯულდებითი წიგნები ნიშნავს ისეთ წიგნებს, სადაც გადმოცემულია ძირითადი მთავარი და სავალდებულო დებულებები ჩვენი რწმენის. სწავლამოძღვრებითი წიგნები ნიშნავს ისეთ წიგნებს, სადაც სხვაგვარი ზნეობრივი განმარტებები, რჩევები და ცხოვრებისეული დარიგებებია გადმოცემული. ისტორიული წიგნები ესაა წიგნები, სადაც აღწერილია რაღაცა მოვლენების წყება, ხშირად ნარატიული თხრობა ამა თუ იმ დროს. მაგალითად, ახალ აღთქმაში ისტორიული, ანუ ზოგადად ყველგან რაღაც ამბავია აღწერილი ეპისტოლეებშიც და სახარებებშიც, მაგრამ კლასიკურად ახალ აღთქმაში ერთადერთი გვაქვს ისტორიული წიგნი, ეს არის საქმეწმინდათა მოციქულთა, ძველ აღთქმაში გაცილებით მეტი გვაქვს ისტორიული წიგნები, ესაა მეფეთა წიგნები, ესაა მთელი წყება წიგნებისა, იგივე ისტორიულია შეიძლება ითქვას გამოსვლათა წიგნი, რომელიც მოსეს ხუთწიგნეულში შედის, თუმცა მოსეს ხუთწიგნეული რჯულდებით წიგნად ითვლება, რადგანაც იქ წესებია საერთოდ არსებობისა და იმისა თუ როგორ უნდა უყუროს ადამიანმა დანარჩენ სამყაროს და თავის თავს ამ სამყაროში. და წინასწარმეტყველებითი გასაგებია, თავად სიტყვაც გვაუწყებს იმას, წინასწარმეტყველებითია ის წიგნები, სადაც აღწერილია მომავალი მოვლენები. ოღონდ საქმე იმაშია, რომ ეს წინასწარმეტყველება არ არის ისეთ წინასწარმეტყველება, რომელსაც ჩვენ ვართ ყოველთვის შეჩვეული, რომ ვიღაცამ რაღაცა იწინასწარმეტყველა და ეს ასე უნდა იყოს და ისე უნდა იყოს და აბა როდის და როგორ იქნება. ხშირად, განსაკუთრებით ეს ძველ აღთქმას ეხება, არსებობს ესეთი არაჩვეულებრივი ფრაზა, ძველ აღთქმაში ბევრი რამ წინასწარმეტყველება არის იმისათვის, რომ იგი არ მოხდეს. როგორც მაგალითად ნინევიელებს ჰქონდათ ესეთი წინასწარმეტყველება, გახსოვთ. მათ იონა წინასწარმეტყველი გაეგზავნათ თან როგორ ჯიუტობდა, არ მიდიოდა, სხვა მხარეს გაიქცა, ვეშაპმა გადაყლაპა იონა წინასწარმეტყველი, მთელი ამბები იყო, ღმერთს აუმხედრა და მე ამ ხალხს არ ვეტყვი არაფერს. ჩაიყვანა ღმერთმა იონა, ათქმევინა ამ ხალხისთვის წინასწარმეტყველება, რომ თქვენ დაისჯებით თუ არ შეიცვლებით და ურჯულო გზას თუ არ შეცვლით.
და ეს ხალხი შეიცვალა. ეს ხალხი შეიცვალა. ნინევიელებო თქვენ გელით ამოწყვეტა თუ არ გაჩერდებით. ბიბლიაში პირდაპირ ესეთ სიტყვებია, არა ნინევიელებზე, მაგრამ სხვა ხალხზე, მე რატომ უნდა ამოწყდეთ უბრჯულო ადამიანები? ღმერთი ეუბნება, რომ რატო უნდა ამოწყდეთ? ეს დაგემართებათ და ასე არ იყოთ. და ბოლოში აი თითქოს ღმერთი რო ჩივის, რატომ უნდა ამოწყდეთ? და აი ნინევიელებთანაც ჩადის წინასწარმეტყველი, ეუბნება, რომ ეს იქნება, ეს იქნება, ეს იქნება და უნდა გაჩერდებით. და ეს ხალხი ჩერდება. და ეს წინასწარმეტყველება არ ხდება, არ ამოწყდა ეს ხალხი. ანუ არის წინასწარმეტყველება, რომელიც იმისთვისაა, რომ იგი არ უნდა მოხდეს. გამიგეთ? აქ არა, რა თქმა უნდა, საუბარი იმ წინასწარმეტყველებაზე, რომ ღმერთი უნდა მოვიდეს, იმ წინასწარმეტყველებაზე, რომ იქნება ახალი ცა და ახალი მიწა და იმ წინასწარმეტყველებაზე, რომ მეორე მოსვლას მოველით და ამავდროულად. ანუ აქაც უნდა განვასხვაოთ ხოლმე, რომელი წინასწარმეტყველება რა დანიშნულებისა და რა სახისაა. და წმინდა წერილს რა დანიშნულება აქვს ახლა ჩვენ ცხოვრებაში? წმინდა წერილი ეს არის, როგორც გითხარით, უმნიშვნელოვანესი ნაწილი მთლიანად საღვთო სწავლებისა და გადმოცემისა, რითაც ჩვენ წამს და აზროვნებას ვაყალიბებთ და წმინდა წერილი არის ის, რის გარეშეც ფაქტობრივად ჩვენ კომპასი და ორიენტირი აღარ გვექნებოდა. ღვთის სიტყვა პირველ რიგში. ღვთის სიტყვა. და ამის დასადასტურებლად რამოდენიმე ასე მგონია, რომ თქვენთვის ნაცნობ ისტორიულ ფაქტს მოვიყვან. როგორ ითქმის ხოლმე თქვენ წირვალოცვას სავარაუდოდ ყველა ესწრებით, როგორ ითქმის ხოლმე, რომ ჩვენ ღვთისმსახურების დროს რამოდენიმეჯერ ვეზიარებით. სხვადასხვა გვარად. ევქარისტია რაც არის ქრისტეს სისხლთან და ხორცთან, ყოვლადწმინდა საიდუმლოებებთან ზიარება ეს რა თქმა უნდა უკვე გვირგვინია ყველაფრისა, მაგრამ მანამდე დილის ღვთისმსახურება დღევანდელ ლიტურგიულ პრაქტიკაში როგორ ტარდება, იწყება ჟამნობით და მერე სადილის ჟამნი, რომელზეც უკვე წირვა აღესრულება. ის როგორ შედგება ორი ნაწილისაგან, ხო? ნუ ძირითადად ორი ნაწილი ეს არა, რომ მერე კათაკმეველთა, ანუ მოუნათლავი ადამიანების ლიტურგია და მართალთა ლიტურგია. მართალთა ლიტურგიაზე უკვე იკურთხება წვენი, უსისხლომსხვერპლი, რომელიც ქრისტეს ყოვლადწმინდა სისხლად და ხორცად იქნება გადაქცეული და ჩვენ ვეზიარებთ. მაგრამ კათაკმეველთა ლიტურგიაზე, რომელსაც სხვა ხალხიც ესწრება, თუნდაც მოუნათლავები და გადიან მერე. იქ რა ხდება? როგორ ვამბობთ? ისინი ეზიარებიან ღვთის სიტყვით. იმიტომ რომ კათაკმეველთა ლიტურგიის განმავლობაში იკითხება წმინდა სამოციქულოც და წმინდა სახარებაც. ისინიც არ მიდიან უზიარებლები ამ შეკრებიდან. და სწორედ ამიტომ არის, რომ ესეთი ძალიან კარგი ბერძნული სიტყვა შეირჩა ერთობლივი ღვთისმსახურებისათვის ლიტურგია. ლიტურგია ნიშნავს ლაოს, ორი სიტყვის კომპოზიტია. ლაოს ესაა ბერძნულად ხალხი, ურღოს ესაა საქმე. ესაა სახალხო, ანუ საერთო საქმე. ერთად საკეთებელი საქმე. ამიტომ არის საეკლესიო კანონებით თუნდაც აკრძალვა, რომ მღვდელმა თავისთავისთვის წიროს და თვითონ ეზიაროს. მან აუცილებლად ვინმესთან ერთად უნდა იმსახუროს. ესაა ყოველთვის ერთობაში, თუნდაც 2, 3 თუ 10 თუ ღმერთმა ამრავლოს 1000 კაცში საკეთებელი საქმე. ანუ ერთი, რომ ჩვენ პირდაპირ გვიწერია, რომ ჩვენ სიტყვითაც ვეზიარებით ღვთისმსახურების განმავლობაში და ღვთის სიტყვას არ უნდა მოვაკლდეთ და ჩვენ გვაქვს ერთი ჩემთვის საყვარელი, თორე ასეთ ფრაზებს მამებთან რა თქმა უნდა უამრავს ვიპოვით, მეორე საუკუნის დასაწყისის ერთ-ერთი ყველაზე უფრო ცნობილი წმინდანის ეგნატე ღმერთჩემოსილის, ეგნატე ანტიოქიელის, მან რამოდენიმე ეპისტოლე დაწერა გზაზე, ეს იცით რომელი წმინდანია, აი ლომებმა რომ შეჭამეს ხშირად ვქადაგებთ ხოლმე ყველა ტაძარში, მე მგონი ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული და ცნობილი წმინდანია საერთოდ ეკლესიაში და ეგნატე ანტიოქიელი არის ის, ვინც ანტიოქიის ეპისკოპოსი იყო. იგი იყო ანტიოქიის მეორე საუკუნის, პირველი საუკუნის ბოლოს და მეორე საუკუნის დასაწყისის წმინდანი. მოციქულებრივ მამად იწოდება იგი, ანუ პირველივე თაობაა იგი მოციქულების შემდეგ. ანტიოქიის ეკლესია რო დააარსა პავლე მოციქულმა, აი პავლეს შემდგომი თაობაა. გადმოცემა იმასაც კი ამბობს, რომ ეს ის ბავშვიაო, რომელიც ქრისტემ აიყვანაო ხელში და თქვა, რომ ვინც არ იქნებით ბავშვებივით, ვერც თქვენ ვერ ნახავთ სასუფეველს, ასეთებისაა სასუფეველი. ის ზუსტად იგივე ბავშვი იყო, ეს ბავშვი ეჭირაო ხელში ქრისტეს. ეს გადმოცემაც კი არის მასზე. საოცარი ადამიანი იყო და იგი ანტიოქიაში დაიჭირეს და გზაზე ფეხით თუ როგორც იყო მაშინდელი ტრანსპორტით წაიყვანეს, რომში ჩაიყვანეს და იგი
იქ იგი კოლიზეუმში ცხოველებს დააგლეჯინეს. ცხოველებმა შეჭამეს. მოწამეობრივად აღესრულა ერთ-ერთ უდიდეს მამად ითვლება პოლიკარპეს მირნელთან და რომელთან რა ერქვა კაცო? კლიმენტი რომაელთან ერთად, აი სამი მამაა, რომელიც უმთავრეს მოციქულებრივ მამებად იწოდებიან და ეგნატი ანტიოქიელი ამ გზაზე როცა მიყავთ ანტიოქიიდან რომისკენ გზაზე რა ადგილებსაც კი გაივლის, იქ შუა აზია იქნება, დღევანდელი მცირე აზია, დღევანდელი თურქეთის ტერიტორია და შენობა სირიიდან რომისკენ გზაზე. ადგილობრივ ეკლესიებს წერს სანუგეშებელ წერილებს. იქით ანუგეშებს იგი რომელ ქრისტიანებთანაც ახლოს გაივლის. აი ხო პირობითად რომ წარმოვიდგინოთ, რომ ესაა მთელი რომის იმპერია, თბილისი ვთქვათ და აი მოყავთ ვიღაცა ნუცუბიძიდან ორთაჭალისკენ. და აი ამ გზაზე გამოიარა ნუცუბიძიდან და აქ საბურთალო ქრისტიანებს დაუტოვა თავისი წერილი, რომ ნუ გეშინიათ ხო. აქედან წაიყვანეს, მერე სადღაც კიდე გზაზე რა ვიცი რომელი გზით წაიყვანეს, გმირთა მოედანზე დატოვა კიდე ერთი, რომ აი აქ ახლოს ვიცი რომ იქით მტკვარგაღმაც არიან ქრისტიანები, წერეთლის მხარეზე მიაწოდეთ ვინმეს თქვათ და იქიდან წაიყვანეს მერე ოქროს უბნელ ქრისტიანებს დაუტოვა მერე და ესე ორთაჭალამდე სადაც კი გაიარა ყველას დაუტოვა სანუგეშებელი და სწავლებითი სიტყვები და წერილები, რომელიც ეკლესიის ოქროს ფონდია. და აქ ეგნატი ანტიოქიელი უკვე იყენებს თავის ეპისტოლეებში რამოდენიმე ასეულ ციტატას წმინდა წერილიდან. და ჩვენ ხედავთ, რომ წმინდა წერილი პირველივე თაობის ქრისტიანებში არის ყოველდღიურად საკითხავი და ყოველდღიურ ურთიერთობაში მარტივად გამოსაყენებელი ტექსტი. ისინი ახალი აღთქმის ენაზე ელაპარაკებიან ერთმანეთს. და თან ახალი აღთქმის ენა არ არის რთული ენა, მინდა გითხრათ. ეს არის ყოველდღიური ენა, სალაპარაკო ენა. და ყველაზე მნიშვნელოვანი ფრაზა, რომლისთვისაც მთელი ამ ამბის მოყოლა დავიწყე. იგი იქ ამბობს, რომ მე მივისწრაფი ქრისტეს სიტყვისაკენ, როგორც პურისაკენ. ანუ მისთვის ქრისტეს სიტყვა არის საჭმელი. და ამის დასტური შეგვიძლია კიდე გავიხსენოთ, ეხლა გამახსენდა მაცხოვრის სიტყვები გამოცდის დროს, რომ არა ხოლმე პურითა ცხონდების კაცი, არამედ ყოველთა სიტყვითა, რომელი გამოვალ პირისაგან ღმრთის, რომ იმას იმისი საჭმელი ჭირდება, ამას ამისი. ხო. წმინდა წერილი, როგორც მოგახსენეთ, აი ასე დაიწერა, თავისი შინაარსით ძირითადად ჩვენ ესეა ჩვენთან მიღებული 4 ნაწილად ყოფთ ხოლმე, თუმცა სხვადასხვაგვარი დაყოფებიც არსებობს, მაგრამ რა ჩვენთან ყველაზე მიღებულია ეს ვახსენე და ვიტყვი იმას, რომ მისი თარგმნაც უადრესი საუკუნეებიდანვე დაიწყო. უადრესი თარგმანები, როგორც ჩანს, სირიელებმა შეასრულეს, იმიტომ რომ ფაქტობრივად ერთი სამყაროა და ერთი სივრცეა და ინტელექტუალური ცენტრი მაშინდელი სამყაროს სწორედ სირია, პალესტინა და ეგვიპტე იყო. ალექსანდრიის ბიბლიოთეკა იყო ნომერ პირველი სააზროვნო ცენტრი ამჟამინდელ კულტურულ მსოფლიოში. პირველი თარგმანები, როგორც ჩანს, სწორედ სირიულ ენაზე შესრულდა და უადრეს უკვე ესეთ კოდიფიცირებულ თარგმანს სირიულად ქვია პეშიტა, რაც წმინდა წერილის პირველი თარგმანი იყო. ძველი აღთქმის წიგნების პირველი თარგმანი ბერძნულად შესრულდა ძველი აღთქმის პერიოდშივე, ალექსანდრიაშივე. მას ჩვენ ვიცნობთ ცეპტუაგინტას სახელით, რომელსაც ქართულად 70-ის ან 72-ის თარგმანს უწოდებთ. ინახებოდა ალექსანდრიაში ყველა წიგნი. ალექსანდრიის ბიბლიოთეკას ჰქონდა ესეთი წესი, რომ რომელი გემით შევიდოდა ალექსანდრიის ნავსადგურში და ეს იყო მაშინდელი მსოფლიოს ნომერ პირველი ნავსადგური. აი როგორც თქვათ მე-20 საუკუნეში ითვლებოდა, რომ ყველაზე დატვირთული აეროპორტი არის ფრანკფურტი, ან თქვათ მე რაღაც მომენტში ნიუ-იორკი და ნუ ეხლა სხვებია უკვე. ასევე ალექსანდრიის ნავსადგური და მაშინ გემი იყო მთავარი სატრანსპორტო საშუალება, ეს იყო მთავარი სატრანსპორტო კვანძი მსოფლიოში. ყველა გემი, რომელიც კი ჩადიოდა, ვალდებული იყო წიგნი ჩაეტანა ალექსანდრიის ბიბლიოთეკისთვის. ანუ მუდმივად ივსებოდა ალექსანდრიის ბიბლიოთეკა, უნდოდა ეს ვინმეს თუ არ უნდოდა. ყველაზე დიდი წიგნსაცავი იყო მსოფლიოში. და ამიტომაც იქ ძალიან ბევრი ინტელექტუალური ტრიალებდა. ალექსანდრიის სასწავლებელი, შემდგომში სასულიერო სასწავლებლებიც უკვე ფაქტობრივად პირველი ასეთი გამართული სასულიერო ქრისტიანული სასწავლებლებიც სწორედ ალექსანდრიაში იქნება მესამე საუკუნის მეორე ნახევრიდან, ვინმე პართენოსის მიერ. ნუ ეს სხვა საუბრის თემაა. და რა უნდა ვთქვათ,
ძველი წელთაღრიცხვით მესამე საუკუნეში პტოლემეოსების დინასტია მართავს ალექსანდრე მაკედონელის შემდგომ ამ ტერიტორიას, ამ სივრცეს და ერთ-ერთი პტოლემეოს ფილადელფოსის ინიციატივით ხდება მის ბიბლიოთეკაში დაცული ერთი საინტერესო წიგნის, თორას, ძველი აღთქმის თარგმნა თანამედროვე ბერძნულ ენაზე. ის ბერძნული ენა დღეისათვის ძველი ბერძნულია, მაგრამ მაშინ თავდაპირველად ალექსანდრიულ დიალექტზე ბერძნული ენის. აქედან დაიწყო ფაქტობრივად და ამისათვის მათ იერუსალიმიდან ჩამოიყვანეს 72 კაცი, ორ კაცს უნდა ეთარგმნა თითო წიგნი ესეთი გადმოცემა არსებობს, თუმცა ებრაულ ბიბლიაში ჩვენ სულ 24 წიგნი ვიცით, მაგრამ სავარაუდოდ იქ იყო ის წიგნებიც, რომლებიც შეიძლება არაკანონიკურად ჩაითვალნენ რაღაცა მომენტში, გადაირჩნენ და დაზუსტდნენ. ახლა რა მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის სეპტუაგინტას და სიტყვა კანონიკური რომ ვახსენე, ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამაა, რომელიც აუცილებლად უნდა ითქვას ასევე რა არის. მთელი ბიბლიის წიგნები იყოფა კანონიკურ და არაკანონიკურ წიგნებად. ანუ რა განსხვავებაა მათ შორის? ქართულად ვამბობთ სავალდებულო და არასავალდებულო. ბიბლიაში თუ შევიდა, ესე იგი ის წიგნი იმდენად საპატიოა, რომ ბიბლიაში დაიკავა ადგილი და როგორ შეიძლება რაღაც თითქოს არასავალდებულო იყოს. აქ რაზეა საუბარი, როგორ იმიჯნება ეს წიგნები, რომ კანონიკური, ანუ სავალდებულოა ის წიგნები, რომლებსაც ჩვენ ვეყრდნობით, აი წეღა რო ვახსენე სწავლამოძღვრებითი და სჯულდებითი და შემდეგ. სავალდებულო კანონიკური არის ის წიგნები, რომლებიც რჯულის დებულებების განსაზღვრისთვის გამოიყენება. რომ აი რაღაცაზე რომ ვკამათობთ, როგორ იყოს იქ თქვა ქორწინების საკითხი პირობითად, როგორ იყოს რაღაცა მკვლელობის პატიების საკითხი, ეკლესიიდან წასული ადამიანის უკან დაბრუნების საკითხი და ასე შემდეგ, რომელი წიგნები ითვლება იმდენად ღვთისმსულიერად, რომ მხოლოდ მათი დაყრდნობით უნდა მოხდეს ამ საკითხების განხილვა. და არაკანონიკურად ითვლება ის წიგნები, რომლებიც რა თქმა უნდა განსაკუთრებულად სულიერი და ბრძნულია, რადგანაც თავად ბიბლიაში დაიკავეს ადგილი, მაგრამ იმ წიგნების შინაარსი და იმ წიგნების ამბები არ ითვლება იმ რანგისას, რომ მათ მიხედვით მოხდეს წესების დადგენა. გამიგეთ? ხო არ იყო გაუგებარი ბოდიშსვიფტი. ანუ მათ მიხედვით წესი მომავლისათვის არ უნდა დადგინდეს, თორემ თავისთავად ეს ბიბლიის მთლიანი კოდექსია. ახალი აღთქმის ყველა წიგნი კანონიკურია, ძველ აღთქმაში 49 წიგნიდან 39-ია კანონიკური. და პირველი ეს ბერძნული თარგმანი გაჩნდა ძველი აღთქმისა, სწორედ აი ამ ალექსანდრიაში და ჩვენთვის ქრისტიანთათვის ეს თარგმანი ითვლება მნიშვნელოვნად სავალდებულოდ, იმიტომ რომ ჩვენ ვთვლით, რომ ამის მერე და არა მარტო ჩვენ ვთვლით, ებრაული ტექსტი არაერთხელ იქნა შეცვლილი და ჩვენ ყველაზე უფრო ძველ ვერსიას ვეყრდნობით. და ჩვენ დღემდე ძველი აღთქმის თარგმანს ვაკეთებთ სწორედ სეპტუაგინტას თარგმანიდან და ფაქტობრივად ჩვენ თუ ძველ აღთქმას თარგმნით ბერძნული ტექსტიდან, ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ ორიგინალიდან ვთარგმნით და არა შეცვლილი შინაარსობრივად, სამწუხაროდ ხშირად შინაარსობრივად შეცვლილი ებრაული ტექსტიდან. თუმცა არავითარ შემთხვევაში არც ერთ ჭკუად მყოფელ ღვთისმეტყველს თუ მკვლევარს თავში არ მოუვა თქვას ის, რომ ებრაული ენა თურმე არ გვჭირდება ძველი აღთქმის სასწავლად. არა, რა თქმა უნდა არის უამრავი დეტალი, რაც მხოლოდ ებრაულად შეიძლება აიხსნას, რადგანაც როგორც უკვე გითხარით, ძველი აღთქმის სამყარო ეს არის ძველი აღთქმის ისრაელის, ანუ ებრაელი ერის ისტორია. ეს არის ებრაელი ერის და ებრაელი ხალხის, ებრაელი ადამიანების, ებრაელი მამამთავრების ისტორია. და ამას ვერანაირად ჩვენ გვერდს ვერ აუღვლით. ესაა კანონიკურობისა და არაკანონიკურობის თემა და რაღაცა ერთი საკითხი ვახსენე, რომელიც დამრჩა, მე მგონი ასახსნელი და მე მგონი ამითი გავჩუმდე და მოგისმინოთ ის ჯობია. მადლობა. შემდეგში რა თემას მოგიტან პოპარჩი? შემდეგში ერთი რო თქვენ შემოთავაზებას დაველოდები და თუ არა და მაგალითად ოჯახი. ახალახში. ნუ, რა ვიცი. ცოტა თემაა თორე კი ბატონო. კი ბატონო. შეიძლება ხსნილია ეს. მოტივაციისთვის. კი ბატონო. თარგმანები ბოდიშსვიფტი მაპატიეთ. 5 წუთს გავაგზავნებ. თარგმანები
ხო, სირიული იყო ერთ-ერთი პირველი თარგმანი, აი რაღაცა გამიწყდა ეს მახსოვდა. ლათინური თარგმანი, რომელსაც ვულგატა ქვია, ვულგუს არის ბერძნულად ხალხი, ანუ სახალხოს ნიშნავს. მარტივი ენით ითარგმნა პირველი თარგმანი ლათინურად და ვულგატა ეწოდებოდა მას. დაახლოებით მე-3 საუკუნეში გაკეთდა და მეოთხესავე ეს იყო მოკლე თარგმანი და ნეტარმა იერონიმეს ტრიდონელმა თარგმნა, რომელმაც იცოდა თვითონ ებრაული და იქ ჩავიდა, იერუსალიმში ჩასახლდა და 20 წელიწადზე მეტი იცხოვრა გადმოცემით. იმისათვის ისწავლაო ებრაული, რომ თვითონაც მეტნაირად გაეგო ტექსტი და უკეთესად ეთარგმნაო და მე-4 საუკუნეში გაკეთდა სწორედ ლათინური თარგმანი. ქართული თარგმანი სავარაუდოდ ჩვენში ქრისტიანობის შემოსვლისთანავე უნდა შემოსულიყო, იმიტომ რომ პირველივე ძეგლებში შუშანიკის წამებაში იგივე მარტვილობა შუშანიკისა გვაუწყებს იმას, რომ შუშანიკს თან მიაქვს ევანგელია, ანუ ახალი ათმა, სახარება და გარდა ამისა ჩვენ გვაქვს ცალკეული სიტყვები, რაც აღნიშნავს იმას, რომ ქრისტიანობა ჩვენში შემოვიდა პირველივე საუკუნეში. ეს არის მაგალითად სიტყვა ოდიკი. იცით რა არის ოდიკი? ოდიკი ეს არის ესეთი ნაჭრის 4-კუთხედი ნაჭერი, დღეს ესეთი ფორმატი აქვს, რომელიც ტაძრის საკურთხეველში წმინდა ტრაპეზზე დევს. ამ ოდიკზე გამოსახულია როგორც წესი მაცხოვრის გარდამოხსნა, მასში ჩადებულია წმინდა ნაწილი. სიტყვა ოდიკი არის ბერძნული წარმომავლობის ოდოს არის გზა და საგზაოს სამგზავროს თან წასაღებს ნიშნავს. რას ნიშნავდა ეს? არც ერთ სასულიერო პირს, არც ადრე და არც ახლა არ ქონდა უფლება იმისა, რომ ეპისკოპოსის, ანუ მღვდელმთავრის ნებართვის გარეშე ემსახურა. ანუ ეს არის დაორფათას პასპორტი, მოკლედ რომ ვთქვათ. მოწმობა იმისა, რომ შენ გაქვს ნებართვა მსახურებისა, გადმოგეცემა შენ ოდიკი. მაგრამ თუ შენ გქონდა ნაკურთხი ტრაპეზი, ძველად მას ოდიკი აღარ ჭირდებოდა. ანუ შენ უკვე გაქვს ნაკურთხი ადგილი, რომელზეც უნდა იმსახურო. აქ იქენი მღვდელი დადგენილი და ამ ტრაპეზის მსახური ხარ. იმას შენ პატრონობ, შენეული და ასე შემდეგ. და ოდიკი რა იყო, როცა მიდიხარ ისეთ ადგილას, სადაც ტაძარი არ არის, ნაკურთხი მაგიდა არ არის, ნაკურთხი სივრცე არ არის, თან წასაღები ფაქტობრივად თელ ტრაპეზს განასახიერებდა ოდიკი. რომ მე რომ მოვდივარ აქ, მე უფლებამოსილი ვარ მსახურების. თუმცა რაღაცა მომენტში მე ეს სავალდებულო გახდა, რომ უკვე ერთად ყოფილიყო, როგორც ტრაპეზზე ყოფილიყო ნაკურთხი, ისე ოდიკი და ცალ-ცალკე არც ერთით არ შეიძლება მსახურება. ტრაპეზიც გადასატანი უნდა იყოს უკვე დღევანდელ პრაქტიკაში. მაგრამ საქმე რაშია, რომ ოდიკი როგორც ჩანს ეს თან წასაღებობის მომენტი სიტყვას ვამბობ მე. არსად აღარ არსებობს. თავად ბერძნულ სამყაროში ქვია ანტიმისი. მხოლოდ ქართულშია ეს სიტყვა შემორჩენილი. და მეორე საუკუნის შუა წლების მერე სავალდებულოდ ეს სიტყვა უკვე ყველგან გამქრალი იყო. ანუ თუ სადღაც დარჩა ჩვენგან, ესე იგი ეს სიტყვა შემოვიდა მანამდე. ისევე როგორც სიტყვა ნათლისღება. ყველა ენაში ქვია ბაპტიზმა. შთაფლა, დასხმა როგორც არის, არა, შთაფლა. სიტყვა ნათლისღება რომ დავშალოთ, არის ძველი სიტყვა, ბერძნულად რო თარგმნოთ. ფოტიზმა, სინათლის ფოტოს არის. ფოტონი საიდანაც მოდის, სინათლის მიღება, ფოტიზმა. მხოლოდ პირველ საუკუნეშია ცოტა ხანი ეს სიტყვა გამოყენებული. ანუ ჩვენში ეს სიტყვა როგორც ჩანს, დარჩა იმ დროს, როდესაც პირველივე თაობამ მოიტანა ქრისტიანებისამ ეს სიტყვა, რომ ჩვენ სინათლეს ვიღებთ აი ამ მოქმედებიდან. შემდგომ ყველგან უკვე, მათ შორის თავად ბერძნულივე სამყაროში უკვე არსებობს სიტყვა ბაპტიზმა, რომელიც დღემდე უცვლელად გამოიყენება. ჩვენთან არის ფოტიზმა, ნათლისღება. წმინდა წერილი ჩვენთან როგორც ჩანს უადრესი დროიდანვე ითარგმნა, თუმცა შემდგომში უკვე ჩვენ გვაქვს მე-5 საუკუნის ტექსტები, მე-7 საუკუნის ტექსტები, გვაქვს შემდგომში უკვე ძალიან ცნობილი ადიშის ოთხთავი, რომელიც საეტაპოა, გვაქვს ოშკის ბიბლია, რომელიც დღემდე შემორჩენილი ქართულ ბიბლიათა შორის ყველაზე სრულია. და გვაქვს შემდგომში უკვე ბეჭდვა, როდესაც იწყება პირველი რაც დაიბეჭდა, კარგად მოგეხსენებათ, ვახტანგის სტამბაში ეს იყო სწორედ წმინდა წერილი, ფსალმუნები, მერე ვეფხისტყაოსანი და გარდა ამისა მოყვება ამას დაბეჭდვა ძალიან ცნობილი ზოგი ხარვეზზე ლაპარაკობს, რაც არა, მაგრამ საეტაპო მნიშვნელობის იყო ეს იყო ბაქარისეული ბიბლიის დაბეჭდვა, რომელიც განხორციელდა მაშინდელი თუ კი ვინმეს რამე შეეძლო ქართველების საერთო გაერთიანებით
მაშინდელი სამწუხაროდ ქართული ელიტა უკვე რუსეთის ტერიტორიაზე იყო გადასახლებული და იქ დაიბეჭდა, მაგრამ რაც გაკეთდა, ყოველ შემთხვევაში ეს იმის სახეა, რომ თუნდაც ქვეყნიდან წასულმა ქართველებმა ქართული საქმის გარშემო შეძლეს გაერთიანება და დაიბეჭდა ბაქარის ბიბლია, რომელიც ძალიან დიდი მნიშვნელობის წიგნია ქართული როგორც კულტურისათვის, ისე წმინდა წერილის გამოცემებისათვის. მერე იყო არაერთი მცდელობა, იყო ცარკეული წიგნების თარგმნისა, იმისა, ამისა, რაც არ იყო. დადგა მე-19 საუკუნე, როდესაც საერთოდ ქართული ღვთისმსახურება თითქმის გაქრა დაიკრძალა, მე-20 საუკუნე, როდესაც ყველა ღვთისმსახურება გაქრა და დაიკარგა თითქმის და ერთი უნიშნელოვანესი მოვლენა, რაც განხორციელდა მე-20 საუკუნეში, ეს იყო 1963-4 წლებში ახალი აღთქმის გამოცემა, გიორგი მთაწმინდელის რედაქციით გამოცემული ტექსტი, იმიტომ რომ დღემდე ჩვენს ეკლესიაში კანონიკურ ტექსტად, რასაც ჩვენ ვკითხულობთ, რასაც ჩვენ ვისმენთ, ესაა სწორედ ექვთიმე და გიორგი მთაწმინდელების მიერ თარგმნილი ახალი აღთქმა და გიორგი მთაწმინდელის რედაქცია, ანუ ათონური რედაქცია დღემდე ჩვენ. ეს მე-11 საუკუნეა, ხო? მე-11 სქიზმის პერიოდია, ხო? სქიზმამდე. კი, დროსკიზმის დროს ისინი უკვე დაკრძალულებიან და მერე ჯვაროსნები იმათ წმინდა ნაწილებს კარგავენ როგორ თხრიან და ჩვენთვის იკარგება. და გიორგი მთაწმინდელის ტექსტი ამ გაგანია შუა კომუნისტობაში ხრუშოვის პერიოდში დაიბეჭდა. ეს იყო კათოლიკოს პატრიარქი ეფრემის უდიდესი მიღწევა 1963 წლის ოქტომბერში, როდესაც გაიხსნა მცხეთის სამოძღვრო კურსები, უწმინდესმა ეფრემმა 2 წლიანი კურსები, რომლის პირველი რექტორიც იყო მისი უწმინდესობა და უნეტარესობა, შემდგომში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია, მაშინ ბათუმშემოქმედელი ეპისკოპოსი ილია, ახალგაზრდა მღვდელმთავარი, აი ამ 2 წლიანი სამოძღვრო კურსებისათვის უფლება მოიპოვა და საზღვარგარეთ მათ შორის დაიბეჭდა ეს ტექსტი, ახლა იქ უცხოეთში ეს ტექსტი არავის არ ექნებოდა და რითია ეს გამოცემა უნიკალური, ერთი რომ ხარისხით, დღემდე ერთ-ერთი საუკეთესო ხარისხის გამოცემაა, როგორც წიგნი და ძალიან მოსახერხებელი, კარგი შრიფტით, კარგი ფურცლით, ესეთი ცისფერი ყდით, მთლიანი გამოცემა ესეთი ცისფერი ყდითაა, ახალი აღთქმა უხრისა ჩვენისა იესო ქრისტეს, ესე აწერია ოქროსფერი ასოებით და ამ ტექსტის შედგენაზე იმუშავეს აკაკი შაინძემ, კორნელი კეკელიძემ და ყველა კორიფემ იმდროინდელი ქართული ლიტერატურული თუ გრამატიკული და ქართული ენის მეცნიერების. და ამიტომაც იმ ეტაპზე რისი გაკეთებაც კი ტექსტისათვის შეიძლებოდა ყველაფერი საუკეთესო ჩაიდო ამ ტექსტში. ეს იყო ნამდვილად დიდი მოვლენა. ძალიან დიდი მოვლენა, იმიტომ რომ აქამდე ალბათ 50 წელზე მეტი და ამის შემდგომ კიდე ერთი 40 წელი საქართველოში ახალი აღთქმა არ დაბეჭდია. არც ძველი. ბეჭდვა წმინდა წერილისა განახლდა 1989 წლიდან, ალბათ ყველას გვაქვს ოჯახში ერთნაირი ბიბლია. სტოკჰოლმის გამოცემას ვეძახდით ხოლმე, ზოგს ეშლებოდა და ხან კოპენჰაგენს ეძახდა და ხან სხვადასხვა სკანდინავიურ ქალაქს ახსენებდა ხოლმე, ოსლოს და ასე შემდეგ. კოპენჰაგენისა და შემდეგ არ არის სტოკჰოლმის გამოცემა, ესეთი ცნობილი სტოკჰოლმის ბიბლიის თარგმნის ინსტიტუტი, ბიბლიის საზოგადოება, რომელიც აქ საბურთალოზეც აქვთ მათ თავიანთი განყოფილება და მისი უწმინდესობისა და უნეტარესობის ილიას დიდი პირადი ინიციატივით მოხერხდა მათთან ურთიერთობის დაწყება მრავალწლიანი მუშაობის შედეგად. ეს არ არის, რა თქმა უნდა, უხარვეზო გამოცემა, მაგრამ ეს იყო ყველაზე მეტი, რაც შეიძლებოდა გაკეთებულიყო და დიდი შეჯამება მანამდე რამოდენიმე წლის განმავლობაში გაწეული შრომისა, როდესაც ახალ ქართულ ენაზე ყველასათვის წასაკითხად და გასაგებად დაიბეჭდა უკვე მთლიანი ბიბლია. მათ შორის როგორც კანონიკური, ისე არაკანონიკური წიგნების მთლიანი შემადგენლობა. და ამის მერე, რა თქმა უნდა, გაგრძელდა როგორც ბიბლიის თარგმნის ინსტიტუტმა მას მერე რამოდენიმე განახლებული თარგმანი გამოსცა, როგორც ძველი, ისე ახალი აღთქმისა, ისე დამოუკიდებლად საქართველოს საპატრიარქოში მუშაობს ბიბლიის თარგმნის მიმართულებით თავის განყოფილება, რომელმაც ცალ-ცალკე უკვე არაერთი წიგნი გამოსცა, მათ შორის 4-ვე სახარება, საქმე წმინდათა მოციქულთა, ცალკეული ეპისტოლეები და ძველი აღთქმის გარკვეული წიგნები. ნელ-ნელა სათითაო წიგნი მუშავდება, დარდება ყველა შესაძლო ტექსტი, ყველა შესაძლო ვარიანტი, მათ შორის ძველი ქართული ვარიანტებიც და უცხოური ვარიანტებიც, წაკითხვები ამ ვარიანტებისა და ხდება, რაც შეიძლება ზუსტი ქართული ტექსტის მიღება, რომელიც მისაღები მაქსიმალურად ზუსტი
და კარგად გასაგები იქნება თანამედროვე მკითხველისათვის და ეს პროცესი გაგრძელდება მანამ, სანამ ჩვენ ცოცხლები ვიქნებით და სანამ ეკლესია იარსებობს. ეს საკითხი აუცილებლად უნდა არ დამეტოვა თქვენით. დიოლიში დიდი მადლობა. ორე ყველას მოცავთ და იმოცავთ დიოლიში ისე თქვენ. აი ამ კეთილი საქმის პროექტიდან ვთქვათ სტარტს. პროექტს დაიწყო. მე ფასტი კითხვა мотивაციისთვის. ჩვენი ქრისტიანების მთავარი მიზანი არის გართობა, ხო? ყოველთვის. ჩვენ მანამ იქამდე მივალთ ეს ყველაფერი ეს გზა როგორ ანაირად ღვთისმსახურება ყველაფერი როგორ უნდა მოხდეს, ანაირად უნდა მოხდეს, მაგრამ აი მოდით ბოლოდან мотивაციისთვის მაინტერესებს თქვენ თუ შეგვიძლიათ მოკლედ ეზით უთხრათ უცად არის გახდება რომ განვითაროთ ერთად ვინება ეს რა აი მაშინ ჩვენც ვიქნებთ მე როგორც ვიცი ადამიანის შთამომავალგან ჯერ არავინ არ გაფთობილი და თვითონ ადამიანიც კი აი რა ხდება მაგ დროს ამოთ შეიძლება მაგაზე მოკლე პასუხი მარტივად გასაგებ ენაზე რომ ვითხრათ მარტივად რომ რაც შეიძლება მოგადლობა კითხვისთვის, რაც შეიძლება მოკლედ რომ გაგცეთ ამაზე პასუხი. ვიცი რომ დაართულია, მაგრამ აი ხო, იმიტომ რომ წარმოდგენები მაქვს. მე არ მინდა რომ ეს ცუდად გამიგოსვინო, კარგი თქმელს კარგი გამგონი უნდა, მე არ ვამბობ რომ ან მე ვიტყვი ცუდად ან თქვენ ხართ, ან ვინმე აქვს ცუდი გამგონი, მაგრამ რაღაცის არასრულმა გაგებამ შეიძლება არასწორი გაგება გამოიწვიოს, ამიტომ ავქცევ თემას მხოლოდ რამოდენიმე თეზისით შემოვიფარგლებით თქვენ ნებართვით. გამახსენდა პირველი რაც გამახსენდა ესაა პავლე მოციქულის სიტყვები რომ არა მე ვარ ცოცხალი ჩემში არამედ ქრისტეა ჩემში ცოცხალი ანუ გააღვთობა ერთი რასაც გულისხმობს ესაა ღმერთთან ფაქტობრივად უწყვეტ კავშირში ყოფნას სადაც და როგორც არ უნდა იყოს არა მე ვლაპარაკობ არამედ ქრისტე ლაპარაკობს ჩემში ანუ ღმერთია შენში მაგდო ოღონდ კი რა თქმა უნდა ოღონდ გააღვთობა რა თქმა უნდა ერთი და იგივე სიტყვა ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამა ჩვენთვის რელიგიური ადამიანებისათვის რომ გააღვთობა ყოველთვის არ ნიშნავს გააღვთობა კი არ უბრალოდ ტერმინები ყოველთვის ერთ და იგივეს არ ნიშნავენ ყველა სფეროს ხალხს და სხვადასხვა ხალხს აქვს თავისი ენა ხშირად ქართულად შეიძლება საუბრობდეს ერთმანეთს არ გვესმოდეს და რაღაცა ჯგუფებს მანქანისხელოსნებს ექიმებს იურისტებს თავთავისი ტერმინები აქვს თავთავისი ერთი და იგივე სიტყვას სხვადასხვა ფუნქციით იყენებენ. ყველაზე მარტივი რამ, მაგალითად სიტყვა ღმერთი. ჩვენ გვაქვს მცნება, რომ არ მოიღო სახელი უფლისა ამავსაზე და მაგრამ მოდით სიტყვა ღმერთი გამოვიყენოთ ამ შემთხვევაში ძალიან კაფიო ნიმუშად. თან სიტყვა გააღვთობაც მოიცავს. სიტყვა ღმერთი. ჯერ ერთი ვახსენოთ, მოდით სხვა ეგრეთ წოდებულ რელიგიებთან შედარებაში. ჩვენთვის ღმერთი არის ესეთი ეს ცალკე საუბრის თემაა. მოდით ჩავთვალოთ, რომ ჩვენ ეს უკვე ვიცით, როგორ წარმოგვიდგენია და რა ვინ არის ჩვენთვის და რა არის ღმერთი. მაგრამ ამ დროს ჩვენ ვიცით, რომ მაგერ არსებობს ხალხი, რომელიც ასევე წელთაღრიცხვას ითვლის და ღმერთს უწოდებს მარადონას და მისი დაბადებიდან ანგარიშობენ წელთაღრიცხვას. მარადონა მათთვის ღმერთია და ტაძრებია არგენტინაში მის სახელზე აგებული. ხო, ანუ იგივე სიტყვას იყენებენ ისინი, ესაა ღმერთი. მაგალითად ჩვენ ვიცით აი ცნობილი ვარსკვლავური ომებია ესეთი კინოსერიალი და მთელი სამყაროს შექმნელი შემდეგ იქ არის ესეთი შავი პლაშით და შემდეგ რომ დაადიანეს რაღაც და არსებობს მე ეს დრედები რაც გაჩნდა კიდე არა მარტო ვარცხნილობა არამედ ცალკე სუბკულტურა 800,000-მდე მიმდევარი ყავთ ამერიკაში და ავსტრალიაში სცენარისტების შექმნილი რაღაცა გახდა რელიგიური მოძრაობა. მათთვის დრედები არიან ღმერთები. დრავიდები. მაგალითად ვიცით ეს მაკარონს რომ სცემენ თაყვანს. ხო და როთვლიან რომ რაღაც ესეთი მაკარონმა შექმნა რაღაც ფრინავმა მაკარონ პირველ ყოფილმა მაკარონმა გააჩინა ყველაფერი ესეთი ხალხი არსებობს. ანუ მათთვის რომელიღაცა მაკარონი და ინტერნეტ შეიძლება მოიძიოთ, ტაძრები აქვს რაღაც, ოთახები აქვს, სხვადასხვანაირი მაკარონებით მორთული
ალბათ იტალიელები არიან, ახლა ზუსტად არ ვიცი. ხო, ანუ ნახეთ, ბევრი რო აღარ გავაგზავნო, ან მაგალითი ბევრი შეიძლება ძალიან ახლავე მოვიყვანო. ანუ ერთი და იგივე სიტყვა შეიძლება ადამიანმა სიტყვაში ჩადოს სულ სხვადასხვა მნიშვნელობა. ანუ რა, იგივე სიტყვა აბსოლუტურად სხვას ნიშნავდეს ამისთვის და აბსოლუტურად სხვას ამისთვის. ანუ პირველ რიგში უნდა განსაზღვროთ მე რა არის განხთობა, იმიტომ რომ ბევრი სხვა რელიგიისათვის და სარწმუნოებისათვის განხთობა არის პიროვნების გაქრობა. მაგალითად აღმოსავლურ რელიგიებში, ინდუიზმში, ბუდიზმში და შემდეგ შენი პირადი გაქრობის გზით მიიღწევა ღმერთთან შეერთება. ანუ შენ აღარ უნდა არსებობდე. შენ რო არსებობ ეს პრობლემაა. შენი არსებობა ცუდია. და შენ როდესაც განზავდები სრულად, შენ როცა შენ პიროვნებას ბოლომდე გააქრობ, ბოლომდე უბრალოდ აღარ იარსებებ, აი მაშინ მიაღწევ რაღაც ღმერთთან ერთობას. ამ დროს ჩვენს შემთხვევაში არასოდეს პიროვნება არ ქრება. ამის ერთ-ერთი დასტური არის ის პერიოდიც, რომელშიც ახლა ვართ და რომელსაც ყველა მოველით ქრისტე აღდგავთ ერთმანეთს და ის რომ ჩვენ მოველით აღდგომას ამ გრეთით. ანუ ჩვენ აღდგებით და არა მარტო სულიერად აღდგებით, არამედ სხეულები აღდგება, რადგან ეს იქნება სამართლიანობა, ესეთი აპოლოგეტი მამა ათენაგორა ათენელი მეორე საუკუნის შუა წლების ზუსტად ამას ამბობს, რომ ეს არისო სწორედ სამართლიანობა. უსამართლობა იქნებოდაო, რომ ჩვენში არსებობს როგორც სულიერი, ისე ხორციელი, როგორც სათნოებები, ისე რაღაცა ავაზაკობები. და ხორცმა რაღაცა დააშავა და ამისათვის სული ისჯებოდესო, ან სულმა რაღაცა დააშავა და ამისთვის მარტო ხორცი ისჯებოდესო. ჩვენ აღდგებით ის პიროვნებები და ადამიანი არც მარტო ხორცია და არც მარტო სული, ჩვენ ამიტომ ვართ ცასა და მიწას შორის და ამიტომ გვაქვს დიაპაზონი ღმერთიდან ეშმაკამდე, რომ ჩვენში ყველაფერი ეტევა. და ამიტომ არისო სამართლიანი აღდგეს ის, ვისაც ეკუთვნის ჯილდო, ან ვისაც ეკუთვნის ღმერთმა ყველა დაიფაროს სასჯელი. და თუ აღდგებით, რა თქმა უნდა, ესე იგი პიროვნება აღდგება, ის ადამიანი იქნება ცოცხალი. ჩვენ არ გავქრებით, ჩვენ ეს ვიცით, რომ არსებობს ის დასაწყისი, რომელიც არ გაქრება და ღმერთის ძალით შენარჩუნდება ყველას არსებობა. ამიტომაც განმურთობაში და სხვა შორის ქართველებს მე ვფიქრობ არაჩვეულებრივი სიტყვები გვაქვს ბევრი, მაგრამ ამ შემთხვევაში ერთ ზეგავამოწმულებს ყურადღებას. ეს არის მაგალითად ყოველდღიურ მეტყველებაშიც რომ ვიყენებთ ღმერთივით კაცია. გასაგებია რომ არავინ ვიღაცას ღმერთად არ აცხადებს. და ყოველ ქართველს, ქართულენოვან ადამიანს ეს კარგად გვესმის, მაგრამ ჩვენ ამ დროს ხაზს უსვამთ რას? მის დიდ სულოვნებას, დიდ ბუნებობას, განსაკუთრებული თვისებებით რომ არის ვიღაცა შემკული და აღჭურვილება. სხვა კაცია. ანუ აი არა მიწიერი, სხვა საფიქრალებით, სხვა თავშეკავებით, სხვა დახვეწილობით, სხვანაირად გაფილტრული და გამომწვარი კაცია. გამომწვარი ცნას ნიშნავს ფსალმუნებში რომ სიტყვა გამომახურვებით არცა ვერცხლი, როგორც მინარევებისგან გამწმინდე, როგორც ვერცხლს გამოწვავენ და ზედმეტი ეცლება, სხვა შორის ვერცხლის მიღება ერთ-ერთი ყველაზე რთული პროცესია ბუნებაში, ქიმიურადაც და ფიზიკურადაც. და ვერცხლის საუკუნეების განმავლობაში, ამიტომ ქვია ვერცხლის მოყვარეობა, რომ ვერცხლი უფრო ძვირი იყო საუკუნეები ვიდრე ოქრო. იმიტომ რომ ოქროს თუ მოიპოვებდი პირდაპირ იყო ოქრო, ან ადვილად მოიპოვებდი, ადვილად როგორ. უკვე ოქრო იყო, ან გაწმინდავდი, გარეცხავდი და ვერცხლი უნდა მთელი პროცესი გაიარო, რომ ვერცხლი მიიღო. და აი ეს გაწმენდილი და გასუფთავებული წმინდა კაცია, წეღარ ოლაპარაკობთ რა. აი სხვა კაცია, ღმერთივით კაცია. ღმერთივით კაცი. ხო. ერთივით კაცია, ეს ღმერთი არ არის, ღმერთივით კაცია. და ამიტომაც ჩვენ როდესაც გვაქვს უფლება და მიღებულია თან ეს პრაქტიკაში, რომ წმინდანებს უწოდებთ ღმერთს, და ფსალმუნებშიც დადგა ღმერთი ღმერთთა შორის, დადგა წმინდა წმინდათა შორის, ხო? ეს ზუსტად ამას აღნიშნავს, რომ თვის წმინდათა შორის და ეს ბევრი შეიძლება გავიხსენოთ. ეს ნიშნავს რას, რომ ღმერთი დადგა და წმინდანებს ბევრი რო არ გავაგრძელო. წმინდანებს რატომ უწოდებთ ღმერთს, რომ არსებობს ერთი ბუნებით ღმერთი, რომელიც ასეა, ის ღმერთია და მის ადგილს ვერავინ ვერ დაიკავებს, და არსებობენ მადლით ღმერთები, ესენი არიან წმინდანები, რომელებმაც აი ეს მისი მადლი გაინაწილეს და მადლით მიემსგავსნენ მას. არ ვიცი რამდენად შეძელი მოკლედ ჩვენთვის აბსოლუტურად გასაგებია მადლობა. კი, სხვა? თვითფასებო?
მე მაქვს კითხვა. გისმენთ. წმინდა წერილის თარგმანების სხვადასხვა თუ არის ერთ-ერთი განმარტებებელი აი ამ სარებლობის გაყოფის, მაგალითად მართლმადიდებლობა, კათოლიციზმი, პროტესტანტიზმი და ასე შემდეგ. მე რამდენად ის მახსოვს ბერძნული ენის თარგმნის ტექნიკა, ანუ იმდენად რთულია, ერთი სიტყვა შეიძლება რამდენიმენაირად ითარგმნებდეს არა მარტო სხვადასხვა ენაზე, არამედ ქართულადაც. გააჩნია უბრალოდ ის სიტყვა იმ კონკრეტულ ტექსტში რა კონტექსტით არის გამოყენებული. ხო და აი ამან რამდენად შეასრულა როლი, ასე ვთქვათ, აი ამ სქიზმაში რა დავარქვა, არ ვიცი, სამწუხაროდ არ ვიცი ეს ტერმინოლოგიურად როგორ კი ბატონო, განხეთქილები. მომავალი ლექციების თემად თუ შეიძლება მოვიაზროთ ესეც, მაგალითად აი ამ აღსარებულობის გაყოფის საკითხი. მithumetes თანამედროვე სამყაროში ძალიან აქტუალური საკითხი არის ეს. ხო, რაღაცა ალბათ უნდა დავავიწროვოთ თემა, იმიტომ რომ ყველაფერს რომ მივედოთ, ორი კურდღლის მადევარი ვერაფერზე ვერ ვისაუბრებთ. როგორ გითხრათ, იცით, ასოხი ჩემი შეიძლება იყოს ესეთი ორმაგი. ანუ ერთის მხრივ კი და მეორეს მხრივ არა. და რატომ? ორივეზე ვიტყვი რატომ. რა თქმა უნდა, და გეტყვით რომ თარგმანის განსხვავება და რაღაც ის არასრულად გაგება, რა თქმა უნდა, შეიძლება გახდეს არასწორი ინტერპრეტაციის და განსხვავებული ინტერპრეტაციის მიზეზი და თუ არასწორად გვესმის ერთ და იგივე რაღაცა, ესე იგი სხვა გზას ვადგავართ. ახლა რა ვთქვათ? ბედნიერად ბრძანდებოდეთ. მადლობთ. არა, რა ბრძანებთ, მადლობა რომ ამდენი ხანი გაჩერდით. გეტყვით ესეთ რაღაცას. მაგალითად, ჩვენ და მე ძალიან ხშირად ვახსენებ ხოლმე ამ ერთ მონაკვეთს წმინდა წერილიდან, ვცდილობ ხოლმე ყოველთვის ნათლობის წინ ადამიანებს შევახსენო ეს პასუხისმგებლობა, რომელიც ნათლობას უკავშირდება და უშუალოდ ახალ აღთქმაშია თან ძალიან ხაზგასმით ნათქვამი. პეტრე მოციქული, წეგან რომ ვახსენე, პეტრე მოციქული თავის ეპისტოლეებში, ერთ-ერთ სულ ორი ეპისტოლე აქვს პეტრეს, წერს ესეთ სიტყვებს, რომ ნათლობა არის ღმერთისათვის წმინდა გონებისა და წმინდა ცხოვრების შეპირება. ანუ ნათლობის დროს ადამიანი ღმერთს აუთქვამს, პირდება, რომ მე მექნება წმინდა გონება, ანუ აზროვნება და წმინდა ცხოვრება. ამაში არაფერია გაუგებარი მე მგონი. ჩვენ ნათლობის დროს ღმერთს პირდებით, რომ შეუდგები ქრისტეს და თუ შეუდგები ქრისტეს, ეს თავის თავში ყველაფერს მოიცავს. მერე რომ მოდის ხოლმე ადამიანი ეკლესიაში და რომელ ხათთან დავიფიცო, რომ აღარ შევიგინებიან, აღარ დავიწყევლებიან, აღარ ვითამაშებ ან რაღაცა ესეთი, აღარ გჭირდება არაფერი დამატებითი დაფიცება, იმიტომ რომ თუ შენ მოინათლე, ყველა პირობა გაქვს უკვე ცხოვრებაში დადებული. თუ შენ ქრისტესი ხარ, ის თავის თავში მოიცავს ყველაფერს. მაგრამ ნახეთ, ანუ ხო გასაგებით ისა ციტატაა და თითქოს სრული. საქმე ისაა, რომ ბერძნული სიტყვა, რომელიც იქ წერია, ორ მნიშვნელობას ატარებს თავის თავში. ერთის მხრივ ის ნიშნავს შეპირებას და მეორეს მხრივ ნიშნავს თხოვნას. მაგრამ ორივე ნაწილი გასათვალისწინებელია. ერთის მხრივ პირდება ადამიანი, ნამდვილად შენ მიდიხარ და შენდებ პირობას, რომ შედგომი ვარ ქრისტეს და განვაგდებ სატანას და ამ შემდეგ, ანუ ნამდვილად ზუსტია რომ მე პირდები ღმერთს, რომ ამიერიდან მინდა ვიყოს შენიანი და მქონდეს წმინდა ცხოვრება და წმინდა აზროვნება, სუფთა აზროვნება, მაგრამ მეორეს მხრივ ის მნიშვნელობა, რომელიც ჩვენთან ვერ გადმოვიდა, ყველა ადამიანი თავისთავად იაზრებს, რომ დამოუკიდებლად ამას ვერ შეძლებს. და თან ჩვენ იმავდროულად თან ხო პირდებით და თან ვთხოვთ, რომ მე მინდა რომ მქონდეს წმინდა აზროვნება და წმინდა სუფთა ცხოვრება და მომეხმარე ამაში. მაგრამ საქმე რაშია, ჩვენ თუ ვიქნებოდით იმ პროტესტანტული განწყობის, რაცა sola scriptura, ანუ მხოლოდ ტექსტი, მხოლოდ წმინდა წერილი. მაშინ ძალიან ადვილია გვეთქვა, რომ აი თარგმანმა გამოიწვია რაღაცა. მაგრამ საქმე იმაშია, რომ თარგმანით არასოდეს არ ვასრულებთ ქრისტიანები წმინდა წერილთან ურთიერთობას. ჩვენ ვამბობთ, ჩვენ წმინდა გარდამოცემით ვცხოვრობთ და წმინდა გარდამოცემის ნაწილია უკვე ამ წმინდა წერილის განმარტებებიც. და განმარტებებში, რა თქმა უნდა, ის მნიშვნელობაც წერია, ის მნიშვნელობაც წერია და ის მნიშვნელობაც წერია. დავასრულებ. თუ შეიძლება დავასრულებ. ანუ ჩვენ ამ განმარტებებში გვაქვს ბიბლიის ზოგიერთი ადგილი,
რომელსაც 27-30 განმარტება აქვს. და ეს განმარტებები ურთიერთშემავსებელია. ეს არნიშნავს იმას, რომ აი როგორც ღვთისმეტყველება რეალურად ერთი ყოვლისმომცველი ცნება. მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ აი იგივე რომ სწავლობდით თქვა საღვთისმეტყველო სასწავლებელში, ცხრილში გიწერია კანონიკური ღვთისმეტყველება, მერე რაღაცა ეგზეგეტური ღვთისმეტყველება, მერე გიწერია კიდე დოგმატური ღვთისმეტყველება, მერე გიწერია რამდენია ეს ღვთისმეტყველება თუ არა. ესაა უბრალოდ აი ამ სწავლების განხილვა კანონიკური კუთხით, ამ სწავლების განხილვა, როგორც აი თქვენ ახლა აქ შეკრებილი ადამიანები, ჩვენ იგივე ჩვენ ვიქნებით, მაგრამ შეუძლია ვინმემ დაგვახარისხოს ასაკის მიხედვით. ვიღაცამ დაგვახარისხოს სიმაღლის მიხედვით, წონის მიხედვით ან სხვა პრინციპით, მაგრამ ჩვენ ვიქნებით. უბრალოდ როგორ გვჭირდება ამ შემთხვევაში ეს დავახარისხოთ? დოგმატურად, კანონიკურად, ზნეობრივად თუ სხვა კუთხით. ამიტომაც და რა მნიშვნელობა აქვს თან განმარტებას? ჩვენ არ ჩავთვალოთ, რომ ყველა განმარტება მისაღებია. არავითარ შემთხვევაში, ამიტომ არის, რომ არსებობენ როგორც მიღებული წიგნები, შეწყნარებული წიგნები, ისე მიუღებელი, არსებობს ასევე მიღებული განმარტებები და მიუღებელი განმარტებები. რატომ? იმიტომ, რომ თუ განმარტება სწორია, ფაქტობრივად იგი იგივე ტექსტია. უბრალოდ გაშლილი, გავრცობილი. იგი იმავე პატივისაა, რისაც ის ტექსტი, რასაც ის განმარტავს. ისაა უბრალოდ იმ ტექსტის გავრცობა, გაშლა, გახსნა. მაშინ როდესაც მაგრამ მათ შორის არის ერთი გადაულახავი ზღვარი, ერთი ზღვარი, რომელიც ვერ გადაილახება. თავად ტექსტს აქვს პირველადი და უცვლელი მნიშვნელობა, ხოლო განმარტება მასზეა დამოკიდებული და განმარტება შეიძლება დამატებით ვითარდებოდეს. რაღაცა გარემო პირობების და ადგილობრივი სიტუაციის და ამ შემდეგ დაშვების და გამონაკლისის და ეკონომიის და ბევრი რამის გათვალისწინებით. ამიტომაც, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ ვიღაცამ ტექსტი ხო არ გაიგო არასწორად, კი, ყოფილა ესეთი შემთხვევები, რომ რაღაცა სრულყოფილად ვერ ითარგმნა. მაგალითად, ის წეღან რომ ვახსენე სირიული პეშიტო არ იყო სრული თარგმანი. მთლიანი ახალი აღთქმა არ იყო, ნაწყვეტები იყო. არსებობდა ესე დიატესარონი, არსებობდა, ანუ როცა ადამიანებს არ ქონდათ სრული ტექსტი, რაღაცა მთავარ ამბებს იღებდნენ და ამათი ნაკრები, მოკლე შინაარსი, აი მაგალითად უთხივე სახარება ერთ სახარებად ქონდათ თარგმნილი. რაღაცა ამბები ამოკრიფეს და რაც თავად ჩათვალეს და ნუ რაღაცა მაინც რომ ქონოდათ. ახლა არ არის ხო ყოველ საშუალება ტაჯიკი და აგერ 21 საუკუნეა და კიდე არ გვაქვს რაღაცეები. და წარმოვიდგინოთ ის დრო. როცა მასალა ძვირია, ყველაფერი ძვირია, მცოდნე ძვირია და ძვირსაც გააჩნიათ ან როგორი ძვირია. ხო ახლა აი პერგამენტი რომ მზადდებოდა, პერგამენტი საიდან მოდის? პერგამონში იყო ასეთი ქალაქი ძველ საბერძნეთში. ყველაზე კარგი ოსტატები იყვნენ ამ პერგამენტის დამზადების და მასალას იქიდან დაერქვა ეს სახელი პერგამენტი და თითო ფურცლის დამზადებას ჭირდებოდა თითო ხბო. ანუ 100 ფურცლიანი წიგნი რო გავაკეთოთ 100 ხბო უნდა დავკლათ. ახლა გასაგებია ხო ეს რაღაც როგორ ფასზე მიდის. მერე ამას ჭირდება თავისი გადამწერი, თავისი დამუშავებელი ამ ფურცლის და შემკვრელი წიგნის და ხო და ამიტომაც ჩვენ რომ მართლმადიდებლები არ ვიყოთ, ვიტყოდით რომ აი თარგმანმა დაანგრია ვიღაცა. კი, ამიტომ ამბობ რომ ვიღაცებმა როცა რაღაცა ბოლომდე არ იცოდნენ, ალბათ დაიწყეს რაღაცა მოძრაობები, რომლებმაც ზოგ შემთხვევაში სავალალო შედეგებამდე მიიყვანა ვიღაცები, მაგრამ თუ აი ეს განწყობა სწორია, მაშინ არც ერთ შემთხვევაში არ მოხდება განხეთქილება, იმიტომ რომ ერთობა თავისთავად არის იმხელა ღირებულება, რომ არაფერმა არ უნდა გამოიწვიოს მისი რღვევა. მით უმეტეს რომ ჩვენ ხოლო წმინდა წერილს ხომ არ ვეყრდნობით. ჩვენ წმინდა წერილზე მაღლა ვდგავართ, როგორც ჩვენ გვაქვს შედარება, ახლა აი წიგნი რომ გიჭირავს ხელში, ვიცით რომ ეს ღვთის სიტყვა, ჩვენ ვიცით რომ ღვთის სიტყვა ყოველთვის ახალი იქნება და არასოდეს იგი არ დაძველდება. იმიტომ რომ ის ღვთის სიტყვაა და მარადიული სიახლეა. და ღვთის სიტყვას ვერაფერი ვერ დააზიანებს, მაგრამ აი ეს წიგნი, რომელიც ღვთის სიტყვაა, შეიძლება დაიხეს, დაიწვეს. რა ვიცი, კატამ შეჭამოს უკაცრავად. დაიკარგოს. რა ვიცი, ჭია გაუჩნდეს. ანუ, მაგრამ ეს რა არის, ესაა განსხვავება, ისევე როგორ მოკვდა ქრისტე, როცა ამბობენ, ხო, თუ იგი ღმერთი იყო. იგი ღმერთია და ღმერთობას მასში არაფერი არ მოსვლია, მაგრამ იგი არ არის მხოლოდ ღმერთი, იგი არის კაციც, სრული ღმერთი და სრული კაცი. კაცება, რომელსაც შეეძლო მომკვდარიყო, მოკვდა და აღსდგა მისი ღვთაებრივი პიროვნების ამ ნაწილით.
ასევე შეიძლება ღვთის სიტყვის აი ეს ფიზიკური გამოვლინება დაზიანდეს, მაგრამ ღვთის სიტყვა როგორც ასეთი არასოდეს არ ზიანდება და ეს ღვთის სიტყვა თუ ცოცხალია, ნაკადაგარია, სწავლება გააზრებული აქვს ადამიანს, ამისი განმარტება იცის, მარტო ერთი მცნება ხო არ იცის რაღაცა, ახლა ერთი რაღაცა რო წაიკითხა იმის გამო 70 წიგნია კიდე ხომ ბიბლიაში და ხო არ უნდა დააქციოს ქვეყანა, არა? ხო, რა თქმა უნდა, თუ თვითონ არ მოინდომა ადამიანი განხეთქილებას ვერ გამოიწევს და არ გამოიწევს. ინდიაში ამოსავალი წერტილია ნება, მე თუ მინდა რომ გავიდე ამ ერთობიდან, მე უკვე მიზეზების ყოველთვის იპოვის ადამიანი მიზეზს. ჩვენს გონებას ეს არაჩვეულებრივი თვისება აქვს, თვითონ დაუსახავს თავის თავს მიზანს, მივა იქამდე და იტყვის რომ ეს იყო ლოგიკური. სხვანაირად არ შეიძლება. თავის გამოგონილ კედლებს დაანგრევს იმ მიზნის მიღწევის გზებთან, თავის აშენებით. ისე დაიწყებს და დაამთავრებს ბრძოლას თავის თავში, რომ არავის არ ოცოდინება რამხელა ფრონტი გადაიტანა. კი. სავალდებულო კითხვა არ დამისვამს, რაც ვისაუბრეთ, თუ იყო გასაგებია. დიდი მადლობა. მადლობ თქვენ ყურადღებისთვის, მოთმინებისთვის და წარმატებები ამ წამოწყებას. რაღაცაზე ალბათ შევთანხმდებით თქვენ და მამა გიორგისთან კონტაქტის საშუალებით.